მოგესალმებით, ვინც მიცნობთ. იცით ვინც ვარ, ვინც არ მიცნობთ. ნიკოლოზ ჩალხიშაშვილი, გრაფიკული დიზაინის მიმართულების ხელმძღვანელი, IT აკადემიის სტეპში ლექტორი, ფრილანსერი და მრავალწლიანი გამოცდილების მქონე დიზაინერი. Უფრო გრაფიკული დიზაინერი. დღევანდელი ვებინარის, ესე ვთქვათ, აღწერას ვინც გადახედეთ, ალბათ უფრო გეცოდინებათ თუ რატომ შევიკრიბეთ და რა გვინდა რომ განვიხილოთ, რა. Agra, mușo detaluat rău visau, bro, dres, ჩვენი მთავარი თემა და ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა ის იქნება, თუ რა უნდა ვიცოდეთ ჩვენ დიზაინერებმა. Მოდი, არ გამოვყოფ გრაფიკულ დიზაინერებს, ან ბრენდ დიზაინერებს, ან ლოგო დიზაინერებს, უბრალოდ დიზაინერებმა რა უნდა ვიცოდეთ და რა არ უნდა ვიცოდეთ იმისთვის, რომ შევქმნათ კარგი პროდუქტი, ხო? სტილები. დღევანდელი ვებინარის თემა არის სტილები, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალია დიზაინის შექმნის დროს და არ არსებობს კონკრეტული მიმართულება, ან მნიშვნელობა არ აქვს, ეს იქნება გრაფიკული დიზაინი, ბრენდ დიზაინი, ლოგოს ქმნი მხოლოდ, მოუშენ დიზაინერი ხარ, მოძრაო დიზაინებს აკეთებ, 3D დიზაინერი ხარ თუ ვინ ხარ, ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, რომელ პროფესიას მისდევ, მთავარი ხარ დიზაინერი და გჭირდება რა, სტილისტიკის შემუშავება. Რა სტილში უნდა შექმნა რაღაც კონკრეტული პროდუქტი. ზუსტად ამაზე ვისაუბრებ დღეს და სანამ გადავალთ უშუალოდ უფრო დეტალურ თემებზე, თუ როგორ იქნება სტილები და რა არის რეალურად სტილების მთავარი ისე ვთქვათ არსი, იქამდე ერთ ინფორმაციას გეტყვით, რომ როდესაც ვებინარს მოურჩებით კითხვა-პასუხის რეჟიმის დროს აუცილებლად დაწერეთ კითხვები Q&A გაყოფილებაში, არა ჩატში. Q&A განყოფილებაში, იმიტომ რომ რეალურად იქ უნდა დაიშვას კითხვები რა. Ну, ამ პლატფორმაში ასეა. კი ბატონო, ჩემი ეკრანი ჩანს ალბათ, ხედავთ, დამიწერეს კიდევაც კომენტარი რომ გაზიარებულია, შეგვიძლია დავიწყოთ. პირველი თემა, რაც მუდმივად დავისაგანია ხოლმე და სანამ უფრო დეტალურად არ ვისწავლით ხოლმე თუ რასთან გვაქვს საქმე, ხო? იქამდე მუდმივად მიდის ესეთი დავა, არის თუ არა დიზაინი ხელოვნების ნაწილი, ან ხელოვნების მიმდინარეობა, ან ხელოვნება ზოგადად, ხო? Ну, აქედან იწყება ყველაფერი ჩემი აზრითაც და ამიტომ დავიწყეთ ამით მსჯელობა. Არის თუ არა დიზაინი ხელოვნების მიმდინარეობა? Რა თქმა უნდა, არა. ეს არის ძალიან მარტივად ასახსნელი, მარტივი მიზეზია არსებობს ამისთვის, რომ ხელოვნება არის ადამიანის შინაგანი ასე ვთქვათ, თავისუფლებაც და იმას, რასაც მე ვფიქრობ, ხელოვნებით შემიძლია ვისაუბრო, ხო? ნებისმიერი ტიპის ხელოვნებით. მაგრამ დიზაინი არის უფრო ზუსტი, ვიდრე ხელოვნება. დიზაინში მე რასაც ვსაუბრობ, აუცილებლად სწორად უნდა გადაეცემოდეს იმ ადამიანებისკენ, ვისთვისაც შეიქმნა ეს დიზაინი, რა. ამიტომ დიზაინში რაღაც კონკრეტული ჩარჩოები მაქვს, გააჩნია რისთვის ვქნი და აქედან გამომდინარე აუცილებელია, რომ მე ისეთი პროდუქტი შევქნა, სადაც სხვა ასოციაციებს არ გამოიწვევს, სხვა ესე ვთქვათ, აზრი არ გაშდება და აზრი 3-4 არ გაიყოფა დიზაინის ვიზუალის შემდეგ, ხო? მაგრამ ხელოვნებაში პირიქით არის ეს, ხელოვნებაში მე შემიძლია შევქნა ნამუშევარი და 100 ადამიანმა 100 სხვადასხვა რაღაც დაინახოს. ანუ ბევრად დიდი თავისუფლება. აქედან გამომდინარე, დიზაინი არ არის ხელოვნების ნაწილი, მაგრამ ხელოვნებიდან გამომდინარე, ხელოვნების გამოცდილებას, ესე ვთქვათ, იყენებს დიზაინიც და ბევრი დეტალი გამომდინარეობს ხელოვნებიდანაც. და ამ ყველაფერზე გვექნება დღეს კიდევ საუბარი, თუ აი ხელოვნების რომელი ესე მიმდინარეობები აითვისა ყველაზე კარგად დიზაინმა და ასე შემდეგ. ეს არის დღევანდელი თემის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი. ასევე გვაქვს სტილების განხილვა და მე მინდა რომ დავიწყოთ უფრო ახალი სტილებიდან გამომდინარე. დღეს 21 საუკუნეში 20-21 წლის ხანაში, ასე ვთქვათ, გრაფიკული დიზაინის სტილები არის ძალიან მრავალფეროვანი და ძალიან ბევრი მიმდინარეობა ჩამოყალიბდა და არსებობს, მაგრამ ყოველთვის არის ხოლმე კითხვა იმაზე, თუ საიდან შეიქმნა ეს მიმდინარეობები, ან როგორ შეიქმნა. თანამედროვე და დამწყები დიზაინერების უმეტესობა უშვებენ იმ შეცდომას, რომელიც ნუ სამომავლოდ უწევთ, რომ ისევ გამოასწორონ და თავიდან დაიწყონ ყველაფრის შესწავლა. ყველაზე დიდი შეცდომა არის ხოლმე ის, რომ რეალურად როდესაც დიზაინერი ხარ, ყოველთვის ვცდილობ, რომ აი თანამედროვე სტილებს მიბაძო, დააკოპირო თავიდან. ეს ყველაფერი არის
ძალიან მარტივად და ჩვეულებრივად შესაძლებელი რომ მე ავდგე და ვიღაცის სტილები ვაკოპირო და იქიდან შევისწავლო, იმიტომ რომ იქაც ვსწავლობ რაღაცას, ნუ რა თქმა უნდა ისეთ პროექტებზე, რომელიც არ არის რეალური და არ ჭირდება ვიღაცას უბრალოდ ჩემთვის მუშაობ და მეცადინებ, ხო? ამ დროს მე შემიძლია ვაკოპირო, მაგრამ ყოველთვის არის დიდი შეცდომა ის, რომ ვიწყებ დღევანდელიდან და არა წარსულიდან. ანუ მე თუ დღეს ვაკოპირებ რაღაც სტილებს, მისი წარმოულობა არის ბევრად დიდი, ვიდრე საერთოდ ზოგჯერ ჩვენი ასაკიც, ხო? იმიტომ რომ მე-19 საუკუნიდან ითვლის უკვე დიზაინის სწორი ჩამოყალიბება და დღეს რაც კი გაგვაჩნია, ყველაფერი არის აი ამ დიდი ისტორიის, ესე ვთქვათ, მატარებელი. და ზუსტად იქიდან შეიქმნა, თუ რეალურად დღეს რაღაცა ვინტაჟურ სტილს ვეძახით ჩვენ, ხო? მას წინ ყავს წინამორბედი არტ ნუვო, ვიქტორიანული სტილი, რაღაც მსგავსი სტილები, რომელიც რეალურად ქმნიან საბოლოო ჯამში დღევანდელ ვინტაჟურ სტილს, ხო? ან თუნდაც როდესაც ჩვენ კოლაჟის ტიპის პოსტერებს ვეძახით, წინამორბედი ყავს რა, ფუტურიზმი, მოდერნიზმი და ასე შემდეგ, მოდერნისტული ნამუშევრებია მისი წინამორბედი, ესე ვთქვათ, ხო? ანუ ყველა დღევანდელ სტილისტიკას, რომელიც ფორმირდა და სახე იცვალა, ყავს აუცილებლად წინამორბედი და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მაგრამ აქაც არის ესეთი გარემოება, რომ დღეს ჩვენ რაც არ უნდა ძალიან ბევრი რაღაც ვიცოდეთ, ხო, კიდაც დღევანდელობაზე ან უფრო წარსულზეც, ახალი სტილის შექმნა გახდა თითქმის შეუძლებელი, იმიტომ რომ ყოველთვის ხარ დამოკიდებული ძველ სტილისტიკაზე, ვიღაცის გამოყენებულ სტილზე, იმიტომ რომ ჩვენს მასე ვსწავლობთ, ხო? ვერანაირად ვერ გააკეთებს კარგ დიზაინს დიზაინერი, რომელსაც არ აქვს შესწავლილი ეს სტილები, იმიტომ რომ არ ექნება იმის არც ფანტაზია, არც გამოსტილება და არც სამუშაო, ესე ვთქვათ, დრო არ ეყოფა იმისთვის, რომ შექმნას რაღაც კარგი ნამუშევარი. დღევანდელ სტილებზე მინდა ვისაუბროთ და მერე პარალელები გავავლოთ ძველ სტილებთან, რა საიდან შეიძლება გამომდინარეობდეს. მაგალითად, ერთ-ერთი თანამედროვე სტილი არის 3D დიზაინის მიმართულება, სადაც 2D ილუსტრაციების მაგივრად, აი დღეს 2021-ში ამ წელს ძალიან მოდურია და არა მარტო ამ წელს, უკვე ბოლო რამდენიმე წელია უკვე ძალიან ტრენდული გახდა 3D დიზაინის მიმართულება, სადაც ფორმები არიან მინიმალისტურ, მაგრამ 3D დიზაინზე დაწყობილი რა. მინიმალისტურს იმიტომ ვიძახი, რომ შეიძლება ფორმას არ ქონდეს რაღაცა დეტალური ტექსტურაზე ვიდან არედოს, პატერნი არ ქონდეს და ნუ რეალურად ვერ ცხდებოდეთ ეს კანია, ხეა თუ თმა არის თუ რა არის, ხო? უბრალოდ შეიფები, მარტივი შეიფებისგან შექმნილი 3D ვიზუალებია, რომელსაც 3D დიზაინის ილუსტრაციის სტილი ეწოდება და არის საკმაოდ პოპულარული. Ну, миси шекна, ратко онда 3D программებით ვერად მარტივია, მაგრამ არის გზა, რომ თუნდაც ილუსტრატორის საშუალებითაც შეიქმნას და ну, ამ ყველაფერს საკმაოდ დიდი ტექნიკური ცოდნა ჭირდება. Ну, შესაძლოა დღეს არის პროგრამები, რომელიც ან გვიმარტივებს საქმეს და ეს რაღაცები შექმნა უფრო მარტივ ტექნიკურ მოთხოვნებს მოითხოვს, მაგრამ რეალურად ის პროგრამები, რომელიც სამომავლოდ უფრო დიდ რაღაცეების შექმნაში დაგვეხმარება, არის საკმაოდ რთულად ასათვისებელი და ტექნიკური ცოდნა ჭირდება ამ ყველაფერს, გარდა იმისა, რომ ჭირდება თეორიული დიზაინის და ხელოვნების ცოდნა. თუნდაც კომპოზიციის, თუნდაც ფერთაგამის და ასე შემდეგ. კიდევ ერთი სტილი არის ნატურალური ვინტაჟური დიზაინის სტილი, სადაც ბუნებაში ყველაზე აქტიურად გამოყენებადი ფერებია გამოყენებული, ანუ ბუნებრივი ფერები ადამიანის თვალიაზაც ყველაზე მეტად არის მიჩვეული და მსგავსი სტილების ყველაზე კარგი მახასიათებელი რა არის? განსხვავებული ორიგინალური ხელით შექმნილი ტიპოგრაფია, ანუ ფონტი. ის სასახელება, რომელიც ახლა შეფუთვაზე არის დატანილი, ხო? ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ნუ გამოირჩევა ასევე არაბუნებრივი ფორმებითაც. უბრალოდ ბუნებრივი ფორმებითაც, არაგეომეტრიული ფორმებით უნდა მეთქვა. კიდევ ერთი სტილისტიკა არის ოპტიკური ილუზია, სადაც მკვეთრი გეომეტრიული ფორმებით ქმნიან ნამუშევრებს და ნუ ამის წინამორბედად თავისუფლად შეგვიძლია ჩავთვალოთ რამოდენიმე სტილი, თუნდაც არტ ნუვოს, რომელიც იქნება გეომეტრიული, ესე ვთქვათ, ზიგზაგებით ფორმებით, ეგვიპტური ზიგზაგებით და ასე შემდეგ. წინამორბედი შეიძლება იყოს, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩავთეთრია ხოლმე ბოლო დროს ოპტიკური ილუზიული სტილები, იმიტომ რომ უფრო კარგი ილუზია იქნება და ზოგადად ილუზიური აღქმა, ხო, არის ერთ-ერთი საუკეთესო რაღაც დიზაინში, სადაც შეგვიძლია ადამიანის გონებაზე მარტივად ვითამაშოთ და ამის კარგ მაგალითს მე ვებინარის ბოლოს განახებთ. მარტივი გეომეტრიული შეიფების დიზაინი, ესეც 2021 წლის კარგი ტრენდია, რომელიც თითქოს არაფერს, ანუ ამის გაკეთებას რა უნდა ქვია,
vizuals ერთი შეხედვით. Მაგრამ ამის გაკეთება სჭირდება ძალიან ბევრი თეორიული, პრაქტიკული მუშაობა, რა თქმა უნდა, და თეორიული ცოდნა იმისა, თუ კომპოზიციას როგორ უნდა დავალაგოთ, ფერთაგამა როგორ უნდა შევარჩიოთ, რას უნდა გვეუბნებოდეს დიზაინი, იმიტომ რომ დიზაინში ყველა ნამუშევარი, ზოგადად კარგი დიზაინი როდის არის კარგი დიზაინი. Mașii როდესაც ყველა დეტალი, რომელიც შიგნით მდებარეობს, გვეუბნება რაღაცას. Ზედმეტად რამე არ გდია ნამუშევარში. Აი, ხშირად იციან ხოლმე საქართველოში, მე ბევრ დიზაინერს შევსწრები ვარ იმის საუბარში, რომ აი ეს ფორმა მოუხდა და იმიტომ დავიტანე. Ანუ მოუხდა ხელოვნებაში, შენს პირად ნამუშევარში, შენს საქმეში კი ბატონო, პირად კოლექციაში შეგიძლია შეიტანო მსგავსი ნამუშევარი, მაგრამ როდესაც კონკრეტულ დიზაინზე გვაქვს საუბარი, რომელიც საომულო ჯამში საზოგადოებამდე უნდა მივიდეს ისე, როგორც პირობითად ან დამკვეთი ან რაღაცა ის შეგიკვეთა იმის ავტორი გეუბნება, ხო, იქ უბრალოდ რაღაცა ავიღო და ეს უბრალოდ მოუხდა, არ ხდება. ანუ მან ყველა დეტალი უნდა იყოს წინასწარ გათვლილი და რეალურად ასე იქნება რეალურად სწორი და კარგი დიზაინი. და აქედან გამომდინარე, კარგი დიზაინი ყოველთვის არის უფრო მსუბუქი, ანუ ზედმეტი რაღაცებისგან თავშეგავებული და ბევრი დეტალით არ არის გადატვირთული რა. Ну ეს სტილი რეალურად დამკვიდრდა ბოლო პერიოდში, ძალიან მარტივი სტილი, იმიტომ რომ რეალურად თავარია დიზაინში ადამიანს გადაცე ინფორმაცია რა. ეს ყველაფერი მარტივად, რაც უფრო მარტივად იქნება, უფრო მეტი ადამიანი მიიღებს ამ ინფორმაციას, რაც უფრო ჩახლართავდა რთული იქნება. იქ მარტო ილუსტრაცია არ გეხმარება, მე უკვე ტექსტის გჭირდება და არავერბალური და ვერბალური კომუნიკაცია ერთად გჭირდება, რომ რაღაც ინფორმაცია გადაცე. თუ გინდა დააკვირდით აი დღეის მერე პოსტერებს და სადაც რთულად არის რაღაცა გასაგები, ყოველთვის აქვს ქვევით სლოგანი ან ტექსტი, რომ უფრო მარტივად შეხვიდე ამ ნამუშევრის ისტორიაში რა. წაიკითხო. კიდევ ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სტილი განსაკუთრებით ახალგაზრდებში უფრო, გეიმერებში არის ძალიან პოპულარული, ზოგადად ეს ფერები, არაბუნებრივი ფერები, ნუ დღეს არ მოდაშია. არაბუნებრივი ფერებში გულისხმობ იმას, რაც ბუნებაში ადამიანს თვალს გენეტიკურად არ აქვს ჩამჟარი და დიდი ხშირად არ ხვდება მსგავსი ტიპის ფერთა გამა. Cyberpunk-ი, რომელიც ამ თამაშის გამო არ შექმნილა ეს სტილი, ბევრად უფრო ადრე ჩამოყალიბდა ეს სტილი. ნუ ამ სტილის ჩამოყალიბებაში ფილმების, თამაშების და წიგნების გვეხმარებიან და არის უფრო როგორი მიმდინარეობა. აი, ვინ ყავს Cyberpunk-ს წინამორბედად, შეიძლება ვინ ჩავთვალოთ? შეგვიძლია ჩავთვალოთ რაღაც ფუტურისტული სტილის მომავლად, იმიტომ რომ ადრე ფუტურიზმი იმიტომ შეიქმნა, რომ თანამედროვე და მომავლის მთავარ ინდუსტრიულ რევოლუციებს აშუქებდნენ, ხო, ამ ფუტურიზმის გამოყენებით. და Cyberpunk-ის მთავარი მახასიათებელი არის ის, რომ ჩვენ უნდა შევქნათ ისეთი მომავალი, რომელიც შეიძლება მოხდეს, შეიძლება არ მოხდეს, ეს არ არის, ხო? და Cyberpunk-საც აქვს განსხვავებული ტიპის, ესე ვთქვათ, ცოტა მოდერნისტული სტილის ფონტი და დამწერლობა. თითქოს არ არის სტანდარტული ფონტი, ხელით შექმნილი რაღაც განსაკუთრებით ამაზე მორგებული ფონტია. უფრო მომავლის, ესე ვთქვათ, სტილის პოსტერები გვაქვს Cyberpunk-ის სტილში. კოლაჟი კიდევ ერთი სუპერ მიმდინარეობა, რომელიც ბოლო პერიოდში კი არა, კარგახანია უკვე, ძალიან მოდურია და ნუ ზოგადად არიან დიზაინერები, მათ შორის საქართველოში და ნუ საზღვარგარეთ უფრო მოდაშია ის, რომ კოლაჟის ტიპის დიზაინერები არიან ცალკე ხალხი, რომელსაც შეგვიძლია უწოდოთ ცალკე პროფესიის კოლაჟის დიზაინერები და საკმაოდ შემოსავლიანიც არის ეს პროფესია, იმიტომ რომ მსგავსი ტიპის პოსტერებში გაქვს ძალიან დიდი თავისუფლება იმ ხრივ, რომ შეგიძლია გამოიყენო ილუსტრაციაც და ფოტოც ერთად, ფერებით ითამაშო, რაღაც არასრული ფორმებით ითამაშო და ნუ ბევრი დეტალის ისე გამოკვეთა შეგიძლია, რომ ადამიანს ტექსტი აღარც გჭირდება რა, პირდაპირ ნამუშევრით და ნახატებით ესაუბრები და ძალიან ბევრი ინფორმაციის მატარებელი შეიძლება გახადო ერთი კონკრეტული პოსტერი. რა თქმა უნდა, დატვირთული უნდა იყოს მსგავსი ნამუშევარი, ნუ უმეტესწილად დატვირთული შეიძლება არ იყოს, ბოლომდე დატვირთული. Ну, ამის სათავეები შეიძლება მოდერნიზმიდან ავიღოთ. ადრეული მოდერნშიც ზუსტად ეს ტენდენცია შემოვიდა, რომ გეომეტრიული და ფოტოები და ანუ რეალური ფოტოები და იყოს ერთად გაერთიანებული, მაგრამ იქ ცოტა სხვა მახასიათებლები ახასიათებდა იმ სტილისტიკას, ამაზეც რა თქმა უნდა განახებ და ვისაუბრებ. აი, მივედით იმ ნაწილზე, სადაც უკვე ისტორიაზე უნდა ვისაუბროთ, საიდან როგორ და რანაირად იქნებოდა და დღეს მე წეღარაც განახეთ, ანუ უკან მივდივართ პირიქით 21 საუკუნიდან, მივდივართ 1800-იან წლებამდე. რაც მე განახეთ, ხო, ეს ყველაფერი, ამ ყველაფერმა რა გზა გაიარა, საიდან შეიქმნა?
როგორ იწყებოდა ამ ყველაფრის შექმნა, ხო? პირველი რაც შემიძლია ესე თქო, უკეთრად გამოკვეთილი დიზაინერული სტილი, მე გაგაცნოთ არა მარტო დიზაინერული, იმიტომ რომ ვიქტორიანული ეპოქა ზოგადად ცნობილია მარტო დიზაინში, არა ხელოვნებაშიც, არქიტექტურაშიც და ინტერიერშიც და საერთოდ ყველაფერში, ჩაცმულობაშიც და აბსოლუტურად ყველაფერში, იმიტომ რომ ეს ეპოქა შეიქმნა დიდ ბრიტანეთში დედოფალი ვიქტორიის ასე ვთქვათ მართველობის პერიოდში, დაახლოებით 1837-დან 1900 წლამდე იყო ძალიან პოპულარული და ფაქტიურად მთელი მე-19 საუკუნე ვიქტორიანული ეპოქის, ესე ვთქვათ, საუკუნეც შეგვიძლია უწოდოთ. მაგრამ ვიქტორიანული ეპოქა რაზე იყო, ესე ვთქვათ, დაფუძნებული რა. აუცილებლად უნდა ყოფილიყო ვიქტორიანულ ეპოქაში, ესე ვთქვათ, კვეთრად რაღაცა ორნამენტული ობიექტებით გაფორმებული გარე ჩარჩოები დააკვირდით აი ამ ნამუშევარ პირველ ნამუშევარში განსაკუთრებით. კვეთრად არის ორნამენტული და გამოყოფს გარე ფურცელს შიდა ნახატისგან. მაგრამ ვიქტორიანულ ეპოქას მთავარი მახასიათებელი ის არის, რომ ესეთი სტილი არ არსებობდა მარტო დიზაინში, ხო, არც ხელოვნებაში, არქიტექტურაში, ავეჯში, ინტერიერში, მოდაში, ტიპოგრაფიაში, ყველაფერში გვხვდებოდა რა, ხელოვნებაში, ნებისმიერ ტიპის ხელოვნებაში, კომერციულ ხელოვნებაში განსაკუთრებით. თუ რა ვიცი, სადმე ძველ სახლში იპოვით რაღაც ნივთს, რომელიც არის ზედმეტად მოჩუქურთმებული, ეს არის ზუსტად ვიქტორიანული სტილის ნამუშევარი და მთავარი კიდევ ერთი მახასიათებელი იყო ის, რომ აუცილებელი იყო ვიქტორიანულ სტილს ესე ვთქვათ, ნოსტალგიური გავლენა ქონოდა წარსულის მიმართ და ნუ წარმოიდგინეთ, ახლა მე-19 საუკუნეში კიდე წარსულის ნოსტალგიებზე ქმნიდნენ ნამუშევრებს და ნუ საკმაოდ ძველებური სტილია რა. მახასიათებლები რა არის ამ სტილის? რეალურად თითქმის 70 წელი იყო მოდაში და რა თქმა უნდა ამასაც ჰქონდა ესე ვთქვათ განვითარების ეტაპები და მისი განვითარების მაქსიმალური ეტაპები ის იყო, რომ საბოლოო ჯამში შეთანხმდნენ, რომ ვიქტორიანულ სტილს შესაძლოა არ ქონოდა გარე ჩარჩოები, დეკორატიული ჩარჩოები და ოდნავ მინიმალისტური გამხდარიყო, მაგრამ ნუ ვერ დავარქმევ ნამუშევარს მინიმალისტურს, იმიტომ რომ მას მთავარი მახასიათებლები აქვს რა. დახვეწილი ტიპოგრაფია. ანუ ყველა ნამუშევარს ჰქონდა ინდივიდუალური ფონტი, ხელნაწერი ფონტი და ეს რატომ ხდებოდა? იმიტომ რომ ადრე არ არსებობდა რაღაც ფონტის საიტები და ვერ იწერდნენ ხალხი, ხო? ანუ ამ მცირე რაოდენობის არსებული ფონტი თუ არსებობდა, ისიც სად სტამბებში არსებობდა, ხო, ესე ყველასთვის ხელმისაწვდომი არ იყო. და ყველა ხატვარს თუ ხელოვანს თუ ყველა ადამიანს, ვინც მსგავს კომერციულ ხელოვნებებში იღებდა მონაწილეობას და ქმნიდა რა მსგავს პოსტერს, მოსაწვევს თუ რაღაც წერილს, მნიშვნელობა არ აქვს ამას, უწევდა რომ შეესწავლა დამწერლობის ესე ვთქვათ კარგი ვიზუალური გადმოცემაც რა. ანუ ჩათვალეთ რომ დღევანდელი ახალი მათთვის ახალი პროფესია ტიპოგრაფიკა, როდესაც ფონტს ქმნიან ადამიანები და არის მილიონობით ფონტი არსებობს სამყაროში და ამას ჩვენ დიზაინერები ვიყენებთ, ადრე ყველა დიზაინერის თუ მხატვარის მოვალეობა იყო, რომ მისი შექმნა უნდა შეეძლოთ. ნუ ამიტომ დღეს ხშირად არის ხოლმე ის ტენდენცია, რომ ადამიანმა შეიძლება იცოდეს გრაფიკული დიზაინიც, შეიძლება იცოდეს ფონტ დიზაინიც, იყოს ბრენდ დიზაინერის პარალელურად და ნუ იმდენად ახლოს არის ეს პროფესიები ერთმანეთთან და იმდენად მარტივი მსგავსებები აქვთ ერთმანეთის მიმართ, რომ თავარია ის საფუძვლები იცოდე და მეორე სამივე და კიდევ უფრო ბევრ პროფესიაში შეგიძლია ეს ვთქვათ პოზიციონირება მოახდინო და დღეს თუ 5 წელი მუშაობდი გრაფიკულ დიზაინერად და შენ თავი აქ ამოწურე, უცბად გადახვიდე და გახდე motion დიზაინერი, რომელიც შესაძლოა აღვქვათ როგორც გრაფიკული დიზაინის მომავალი პროფესია, რომელიც სტატიკურ ნამუშევარს ხდის მოძრავს, ხო? ვიქტორიანული სტილი არისო ერთადერთი წარსულიდან, რომელმაც ძალიან დიდი გავლენა იქონია მომავალზე, ცოტა ხანში გადავალ უფრო საინტერესო სტილებზეც. გავაგრძელებ ამის განხილვას. აუცილებელი არისო, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში იყო სიმეტრიული ეს ნამუშევარი, ანუ შუაში ჰქონდა სიმეტრიის ღერძი და მარცხნივ და მარჯვნივ თითქმის თანაბრად განაწილებული, ესე ვქოთ, ნამუშევარი ხდებოდა, ფორმები ხდება, მაგრამ სიმეტრია უფრო იგრძნობა არქიტექტურაში და გეომეტრიულ ფორმებში. ხო, მთავარ პერსონაჟებში და მთავარ ნახატებში ნაკლებად იგრძნობა ეს
simetriuli, ese vtkvat gavlenebi ra, zalian chota stori khazebi unda khonoda, anu stor khazebshi gulisqob imas ro titkmis, ese vtkvat gherdzi arazus ariqo gastorebuli da qovltvis ragas dinamiuri mokmedeba xteboda. Khazi aris mozdraobis ert-erti aghnishneli forma, romelits realurad ristvis gvchirdeba, kho rom sheguizlia aghnishnot anu გაჩერებული მოძრაობა ჰორიზონტი სადაც შეიძლება რაღაცა იდგეს ან დახრილი ხაზი სადაც უფრო დინამიური მოძრაობა იყოს და ეს ხაზები დახრილი ხაზები ეხმარებოდა ნამუშევარს რომ უფრო ნამუშევარი გაცოცხლებული იყოს და უფრო რაღაცა მოძრაობაში გონებოდა რა. კიდევ ერთი სტილი რომელიც წარსულიდან მოგდევს და არის ძალიან საინტერესო სტილი რომელსაც ხელოვნებაში კარგად იყენებდა თუნდაც კლიმტი ერთ-ერთი საუკეთესო მხატვარი ალბათ კეცოდინებაც საქართველოს ძალიან პოპულარულია ეგ ადამიანი. არტ ნუვო არის რეალურად დეკორატიული ხელოვნების, არქიტექტურის და დიზაინის სტილი. არ არის ეს მხოლოდ დიზაინის, ცნობილი იყო დასავლეთ ევროპაში და ამერიკაში, ეს ბრიტანეთთან არ გავრცელებულა და იყო დაახლოებით პირველი მსოფლიო ომის დასრულების დროსაც დამთავრდა არტ ნუვოს მოღვაწეობა აქტიურად, მაგრამ რა თქმა უნდა ფორმირება მოხდა და მომავლის სტილებში უფრო განსხვავებულად წარგვიდგა წინ რა. მისი ამოცნობა რითია შესაძლებელი, რომ ხელი დახატული ბუნებრივი ფორმები და ილუსტრაცია უნდა ყოფილიყო მისი მთავარი ესე ვთქვათ ნიშა და ამომცნობი და უმეტეს წილად არტ ნუვოს ტიპის პოსტერებში და ილუსტრაციებში იყენებდნენ ქალის გამოსახულებას. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. რთული ხელი დახატული სტილია, ხაზებზე დაფუძნებული დიზაინია, ყოველთვის არის ნახეთ არტ ნუვოს ყველა ფორმა არის თითქოს გეომეტრიული ხაზების შეკვრის ასე ვთქვათ ფორმა, ხო? ანუ ყველგან იყენებენ გეომეტრიულ ფორმებს და ნუ ეს არის მთავარი არტ ნუვოს ამოსაცნობად. და ხო, რო ის გეკითხარით, რომ რეგულარულად გამოსახავდა ქალის ფორმას, ბუნებრივი ფერების და ფორმების ესე ვთქვათ სტილია ჩვენი არტ ნუვო. გვაქვს კიდევ ესეთი უკვე იმ დროს ძალიან თანამედროვე სტილი და სხვათა შორის ფუტურიზმი იყო ძალიან საპირისპირო იმისა, რაც ჩვენ დღეს ვისაუბრეთ, თუნდაც ვიქტორიანულის და თუნდაც არტ ნუვოს ძალიან დიდი საპირისპირო სტილი. იქ თუ ჩვენ ტრადიციებს, ესე ვთქვა, წინაპრებს და სენტიმენტებზე დაყრდნობილ სტილებს ვქნით და ყველაფერი იყო ტრადიციული, ხო? ამ შემთხვევაში ფუტურიზმი იყო უფრო გადატრიალებისკენ მიმდევარი სტილი და ეს არ იყო მხოლოდ ესე ვთქვა ხელოვნება და ხელოვნების სტილი, სოციალური მოძრაობაც კი იყო, რომელიც ჩამოყალიბდა დაახლოებით მე-20 საუკუნის დასაწყისში. ჩამოყალიბდა სად თუ არა იტალიაში და განვითარება ჰქონდა ამ სტილს ალბათ ყველაზე მეტი, იმიტომ რომ დღეს თანამედროვე დიზაინში ძალიან ხშირად ხდება მისი ესე ვთქვა თვისებები. და ძალიან ბევრ სტილის დიზაინში ხდება რეალურად რა. ძალიან აი ყველაზე სწრაფად გავრცელდა მსოფლიოში, იმიტომ რომ უფრო მარტივი და პირდაპირ მთქმელი ვიზუალები იყო და რა თქმა უნდა მაშინ ხა მიდიოდა ტექნოლოგიური ცოტა რევოლუციებიც, იქნებოდა ახალი, ესე ვთქვათ, მომავალი იქნებოდა მაშინდელი და რეალურად ფუტურიზმის სტილიც რა არის, ხო, რისთვის არის შექმნილი, რომ აუცილებლად უნდა გამოიყენოს რა. მე-20 საუკუნის ესე ვთქვათ მთავარი ტექნოლოგიები, სიახლეები და რეალურად ახალგაზრდულ სტილსაც უწოდებდნენ. რა თქმა უნდა, დიდი წინააღმდეგობები შეხვდა ამ სტილს, მაგრამ ძალიან სწრაფად დაძლია და აქტიურად იყო პირველი მსოფლიო ომის შემდეგ ჩართული ფუტურიზმი მომავლის განვითარებაში, ესე ვთქვათ. გამოსახავს და იყენებს მუდმივად ახალ ტექნოლოგიებს, ტექსტი არის ყოველთვის ოფსეტური, კუბისტური გავლენა და გეომეტრიული ფიგურების გამოყენება და არატრადიციული თვისებები. ეხლა რა იგულისხმება ამ ყველაფერში? არატრადიციული თვისებებში ის იგულისხმება, რომ აქ არ არის აუცილებლად, რომ ავაგოთ რომელიმე კომპოზიციაზე ნამუშევარი. მაგალითად, ეხლა ძველი ნამუშევრები თუ შეგვეძლო ავგეგო რაღაც სიმეტრიულ, ასიმეტრიულ, ფრიზულ, დიაგონალურ და მსგავსი ტიპის კომპოზიციებში, ამ შემთხვევაში არ არის აუცილებელი კონკრეტულ კომპოზიციას დავაერთოთ, ნუ არ არის აუცილებელი პაზლივით ავაშენო ნამუშევარი და რაღაცა ერთიანობა მასე შეუნარჩუნო. აქ მთავარი არის რა? არეულობა, დინამიური ნამუშევრები, გეომეტრიული ფორმების და ტექსტების ერთიანობა, ნახე ტექსტი როგორ მიყვება ფორმებს და პლუს თანამედროვე ტექნიკების და სიახლეების გამოსახვა რა. და ასევე დაშვებულია ძალიან მარტივად, რომ
proporțiebiți stavarguiot, tundați imtal sa zăstroai cu achelemi de heli, arian este zomista, nu a esigunis mai bara bune briu, gamusahule bepșiți. Nu, s-a cum s-a interesat stilia, nu m-am dat strogos githarit, ai trei șegurile cyberpunk ce au tot, mis m-am aulat dați, eftert m-am aulat. Aseve guacs, flat design-i tu, ici, ce s-o din ebat, la votul, design te-a interesat, bulihar, flat design-i se secuat, მნიშვნელობა დღევანდელ სამყაროში და ერთ-ერთ წინამორბედად შეგვიძლია ჩავთვალოთ art deco, რომელიც არა მარტო ფლეტის ამბევრი მიმდინარეობის ესე ვთქვათ ფუძემდებელია. Art deco გამოჩნდა 20-30-იან წლებში და რეალურად მას ყველაზე მეტი ესე ვთქვათ მახასიათებელი რაც აქვს იყო აეროდინამიური ფორმებზე დაფუძნებული და ზიგზაგებზე დაფუძნებული მოძრავ ხაზებზე დაფუძნებული სტილი და მიმდინარეობა. უხეში სტილი იყო თითქოს, მაგრამ რეალურად გეომეტრიული ფორმები აუცილებელი იყო შიგნით დატანილი იყო ან არქიტექტურაში, ან ზოგადად მოძრაობის დროს, ან უბრალოდ გეომეტრიით იყო უნდა ყოფილიყო მთელი ნამუშევარი ავსებული და ასე შემდეგ. Რეალურად ეს სტილი არტეკო სტილი რა იყენებდა ძალიან კონტრასტულ და მუქ ფერებსაც და რეალურად პირველი მსოფლიო ომის შემდეგ წარმოიშვა ეს სტილი და რაც ყველაზე დიდი მახასიათებელი აქვს რა მუქი გეომეტრიული ფორმები, მოძრავი ხაზები და ხვევები რაც დინამიურ მაჩვენებელს, მაღალი კონტრასტული ფერები და როგორ უნდა ამოვიცნოთ არდეკო. არდეკოში მუდმივად ხვდებოდა ყოველდღიური ცხოვრების ერთი წამი დაფიქსირებული. ან ყოველთვის უნდა იყოს რაღაცა მოძრაობა რა. აი თუნდაც ხა პირველივე პოსტერში ადამიანი რომ მიირთმევს ჩაის ან ყავას ხო, ესეც რაღაცა მოქმედებაა და აქ გაჩერებული არ არის, სტატიკა არ ხვდება. თითქოს მოძრაობა რა. მაგრამ კიდევ ერთი მახასიათებელი არის სიღრმისეული ფლეტ სტილი, ანუ დღეს თუ გვაქვს ფლეტი ძამ სიფტყისებული სტილი, რომელიც მოიტანა იმან რომ თანამედროვე ტექნიკა შეიქმნა და სხვა გამოსავალი არ იყო უნდა გადასულიყო ბევრად მარტივ და მინიმალისტურ სტილზე სამყარო, ხო? აი ამ შემთხვევაში არ არის მასე, კედლებსაც აი პირველ პოსტერში თუ დააკვირდებით, აქვთ რაღაცა კონკრეტული ფაქტურა, რაც საერთოდ არ არის, ესე ვთქვათ, ფლეტი და ოდნავ სიღრმისეული თვალსაზრისით გვაქვს რა. Შემდეგი რაც შემიძლია განახოთ, გადავიდეთ პირდაპირ მოდერნზე. Ნუ დღეს მე რა თქმა უნდა ხა ყველა სტილს ვერ ვისაუბრებ. ITGMS ტიპის ერთ-ერთი მიმდინარეობის მთლიანი კურსი მაქვს თითქმის მოტანილი და ეს არის დიზაინის თეორიის დაახლოებით 12 ლექციის მასალა და ხა რა თქმა უნდა ერთ საათში ფიზიკურად ვერ ჩავტევამდე რაღაცას. მაგრამ რა შეიძლება მოკლედ და სრულფასოვნად შემიძლია გაგაცნოთ რამოდენიმე სტილი. ხა ყველა სტილი არ მაქვს რა თქმა უნდა მოტანილი და მოდერნიზმი რომელიც იყოფა სამ ნაწილად და შეიძლება ოთხ ნაწილადაც გავყოთ, იმიტომ რომ მოდერნიზმში მოიაზრება შვეიცარიული სტილიც, აი მარჯვენა მხარეს არის შვეიცარიული სტილის მიერ შექმნილი პოსტერი, სადაც გეომეტრიული ფორმების მნიშვნელობა არის ყველაზე მაღალი და ფონტი უნდა იყოს აუცილებლად მარტივად დასაკითხი და გეომეტრიული ფორმების მიდამყოლი და არა ამოვარდნილი სტრუქტურიდან. მოდერნიზმი ზოგადად არის სამ ტიპად დაყოფილი: ადრეული მოდერნი, რომელიც პირველად შეიქმნა და ადრეული მოდერნის მთავარი მახასიათებლები არის ის, რომ უნდა იყოს გეომეტრიული პრინციპებზე დაფუძნებული, მინიმალისტური მიდგომა უნდა ჰქონდეს, ძალიან მარტივად საკითხავი ფონტი უნდა ჰქონდეს და მეტი ფოტო უნდა იყოს ნაკლები ილუსტრაცია. აი ზედა ორი პოსტერი არის ზუსტად ადრეული მოდერნის მთავარი მახასიათებელი. იტალიურ ფუტურიზმზე არის დაყრდნობილი ეს სტილი და შექმნა საკმაოდ ცნობილმა სკოლამ, ბაუჰაუსმა, გერმანულმა სკოლამ და ძალიან ბევრი რაღაცის ფუძემდებელია ეს სკოლა. Da, რა თქმა უნდა, იტალიაში მოღვაწეობდნენ, ნუ ერთი პერიოდი მოუწიათ თავის ქვეყნის დატოვება და მერე გავრცელება იტალიაში, ამერიკაში და სხვადასხვა ქვეყნებში და იტალიაში ჩამოყალიბდა ზუსტად ეს სტილიც, მოდერნიზმი, რომელსაც მერე განვითარება ჰქონდა გვიან მოდერნში და პოსტმოდერნში. Ну, ადრეულ მოდერნში მაინც რა იყო მთავარი ფოტო და ფოტოზე დახტნობილი გეომეტრიული ფორმები და ტექსტები. ახეთ თუ დააკვირდებით, ყველა ფორმა, რომელიც თითქოს გამოყოფილია, შეადგენს ცალკეულ გეომეტრიულ ფორმას, რა. მომავალში ხა, მაგალითად, ბოლოს პოსტმოდერნიზმის ერაში, რომელიც უკვე 80-იან წლებს მოუახლოვდა და უკვე თანამედროვეა თითქოს და დღეს კოლაჟთან ძალიან დიდი მსგავსება შეგვიძლია უწოდოთ, ხო? რა ხდება აქ? დააკვირდით, როგორც პირობითად ვიქტორიანულ ეპოქის დროს, სადაც
arts erti gherzi ari qo gastorebuli da qelaferi iqo dinamiurshi da dakhrel khazebshi kho ai dakhlobt eg mimdinareoba gamoqenebuli akats rom qvela forma absoluturat qvela forma aris dakhreli sorad araferi arzeria da aris ragas bednierebis momtsemi dinamiuri formebit akhsavse posterebi kidev erti mtavari makhasetebeli rats aqs aris is rom nebismier modernistul posters ese vtkat postmodernistul posters modi ese visaubrot სათაური და მთავარი სათქმელი ყოველთვის აწერია ზევით და დიდად. ეს არის კიდევ ერთი მახასიათებელი ჩვენი პოსტმოდერნისტული სტილის. სტილებზე ამით მე ამოვწურე დღეს ის დრო რას უნდა ყოფილიყო, მაგრამ ამით ვებინარი არ დასრულებულა. ამ სტილებს აი დაუშვათ ჩვენ ახლა რაღა რამოდენიმე სტილია აღვიქვით, რომელიც დღეს არის ძალიან მოდაში, მაგრამ გადავიდეთ უფრო წარსულზე რა. გადავედით წარსულზე ასევე ვისაუბრეთ ვიქტორიანული ეპოქიდან უფრო ახალ მიმდინარე სტილებზე და ვისაუბრეთ რაზე, როგორ წარმოიქმნა, როგორ შეიქმნა ძველი სტილები და ასე შემდეგ. მაგრამ აქ რა არის ახლა მთავარი? გავიგე რომ სტილის მიმდინარეობა აღვიქვი, ნახე რა მახასიათებლები აქვს და რა უნდა გავითვალისწინო რომ დაემსგავსოს ამ სტილს, მაგრამ ამის გაკეთებას კიდევ ჭირდება უფრო სიღრმისეული და მეტი თეორიული ცოდნა. ამაში მე იმას გულისხმობ, რომ დიზაინერს ასევე ევალება, რომ თუნდაც იცოდეს კომპოზიციური საკითხები. რა კომპოზიციურ საკითხებში მე გულისხმობ იმას, რომ უნდა შეგვეძლოს ჩვენ ესთეტიკური ნამუშევრების და არაესთეტიკური ესთეტიკის გარჩევა უნდა შეგვეძლოს მარტივად. შესაძლოა დღეს თანამედროვე სამყაროში მოსაზრება არის იმის, რომ ესთეტიკა ყველასთვის არის განსხვავებული, ამაში მეც ვეთანხმები იმ ადამიანებს, ვინც ესე ფიქრობენ, მაგრამ არსებობს რაღაც ესთეტიკური ჩარჩოები, რითიც ჩვენ ადამიანები ამდენ საუკუნოვანი გამოცდილებიდან გამომდინარე მივედით დასკვნამდე, რომ რაღაცა ესთეტიკურ ჩარჩოებში ნამუშევარს თუ ჩავსავთ, უფრო მეტ ადამიანს მოეწონებ. ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი და აი ეს უნდა გვესმოდეს უფრო სიღრმისეულად. ასევე კომპოზიცია უნდა გვესმოდეს, რომელიც რა თქმა უნდა არ ისწავლება ხუთ წუთში, არის საკმაოდ რთული თემა და ბევრი მუშაობა ჭირდება საკუთარ თავზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტიპის, თუნდაც ძირითადი კომპოზიციები ძალიან ბევრი ტიპის არის და მეორე კიდე ქვე კომპოზიციები შიგნით უამრავია და ეს ყველაფერი ხელოვნების მთავარი მიმდინარეობაა ხო და რაღაცა კავშირი მაინც დიზაინს აქვს ხელოვნებასთან, თუნდაც ეს რაზეც ახლა ვსაუბრობ. რაც შეეხება უფრო დიზაინს, მოდი მე შემიძლია გადავრთო უკვე. დიზაინი იქნება რაღაცა კონკრეტულიდან, ხო? და ამ ყველაფერზე შემიძლია ვისაუბრო ის, რომ მთავარი ელემენტები რა არის დიზაინის შექმნის დროს. ფერი, რომელზეც ძალიან ბევრი რამის არის დამოკიდებული და ცალკე ვისაუბრებ ამაზე, ფორმა, ტექსტურა, სივრცე და ტექსტი. ეს ხუთი დიზაინის ელემენტი ქმნის იმ სტილებსაც, რომელზეც წეგან საუბრობდით, ხო? ამათ გარეშე და ამათი დეტალური განხილვის და დეტალური შესწავლის გარეშე, ხო, იქ ვერაფერს ვერ მივახცევთ. თუნდაც პირველი რა არის? დავიწყოთ ხუთივეს ცალკეული განხილვა. ფორმა. არსებობს სამყაროში ორი ტიპის ფორმა: გეომეტრიული ფორმები და ნატურალური ფორმები. ადამიანებმა გეომეტრიული ფორმები იმიტომ მოვიგონეთ, რომ ცხოვრება გავიმარტივოთ. გავიმარტივოთ მათემატიკა, გავიმარტივოთ სხვადასხვა ტექნიკური ან ჰუმანიტარულ საგნებშიც არის, ხო, გეომეტრია საჭირო, რატომ? თუნდაც მე როდესაც რაღაცას ვხატავ, ვიყენებ გეომეტრიულ ფიგურებს იმისთვის, რომ დავიცვა კარგი პროპორცია და ამით გავიმარტივოთ ხოლმე. ასევე ნატურალური ფორმები, რომელიც ჩვენ არ შეგვექნია, ჩვენთან ერთად შეიქმნა ალბათ ოდესმე, ხო? რასაც ვიყენებთ უფრო ბუნებრივი ნამუშევრების გამოსაკვეთად და ნუ ძალიან ბევრი დანიშნულება აქვს, მაგრამ რეალურად ფორმის გარეშე ჩვენ ვერ ხვდებით რასთან გვაქვს საუბარი და ნუ ეს ძალიან საინტერესო თემაა ცალკეულად ფორმის განხილვა. სივრცე, რომელიც ასევე ორი სახის არსებობს. შესაძლოა ჩვენ არ ვართ და არაზუსტ არ ვაკვირდებით ხოლმე, რომ შესაძლოა თუ არა ისეთი ცარიელი სივრცე ვაქციო დიზაინის ნაწილად, რომელსაც არაზუსტ არ დავაკვირდები. რა თქმა უნდა, შესაძლებელია ორი ტიპის სივრცე არსებობს: პოზიტიური სივრცე და ნეგატიური სივრცე. ადამიანები ნეგატიურ სივრცეს ეძახიან იმას, რომელიც აი ცარიელ ადგილებში ნახეთ. ამ შემთხვევაში FedEx-ის ლოგო, თვითონ ლოგო, რომელიც ფერშია, პოზიტიური სივრცეა, რომელიც მე პირობითად შევქმენი. მაგრამ მათ შორის ცარიელი ადგილები რაც დარჩა,
არის უკვე ნეგატიური სივრცე. Და ზუსტად ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითია თუ როგორ შეიძლება გამოვიყენოთ ნეგატიური სივრცე დიზაინში. Მაგალითად, ისა და ეგ შორის ალბათ ბევრმა ისეთ და თითქმის ყველამ იცის დღეს სოფლიოში, რომ არის დამალული ისარი, რომელიც მოძრაობის და სწრაფად, ესე ვთქვათ, სწრაფი აქტივობის, ესე ვთქვათ, ნიშანიც არის და FedEx-ი არის გადაზიდვების კომპანია, რომელიც ქვეცნობიერ დონეზე რაღაც დოზით გასწვის ინფორმაციას, რომ არიან საუკეთესოები და ყველაზე სწრაფები. ეს ის არის ბევრმა შეიძლება არ ვიცოდეთ, მაგრამ არის რეალურად FedEx-ში და აქვს თავის დანიშნულებას და ზუსტად ეგ არის, რომ პოზიტიურის და ნეგატიურის სივრცეც არის გამოყენებული და ათვისებული. ტექსტი. ტექსტი არის ერთ-ერთი კიდე მთავარი თემა დიზაინის, იმიტომ რომ რეალურად თუ მე მარტო ნამუშევრით საუბარი არ მყოფნის და მჭირდება რომ ტექსტითაც რაღაცა ინფორმაცია გავცე, ხო, ვიყენებ ტექსტს. Ну ტექსტს ყველგან და ყველაფერში ვიყენებ და მის გამოყენებასაც ცოდნა ჭირდება, იმიტომ რომ არსებობს ძალიან ბევრი ტიპის ოჯახი. აი ფონტის ოჯახი არსებობს რამდენი, იცი, ძალიან ბევრი, მილიონობით არსებობს, იმიტომ რომ ყველა ფრისთვის განსხვავებული ფონტია საჭირო. თუნდაც ჰორორ ფილმებისთვის განსაკუთრებულად საშიში ფონტი შეიძლება იყოს. ვიქტორიანული ეპოქისთვის უფრო დეკორატიული და ძველი სტილის და ნოსტალგიური ფონტი უნდა იყოს. მოდერნიზმისთვის უფრო მარტივად დასაკითხი და ასე შემდეგ. Ну, ყველაზე მარტივი განსხვავება რომ აქ იხსნა და ორი ტიპის ფონტი მოგიტანეთ აქ, სერიფის ოჯახი და სანსერიფის ოჯახი. ამ შემთხვევაში სერიფის ტიპის ოჯახებს ყოველთვის აქვთ მახასიათებელი რომ კონდეთ სერიფები, ესეთი ფეხები. Და სანსერიფის ტიპის ოჯახებს არ აქვთ და უფრო მარტივად დასაკითხი ფონტებად ითვლებიან. აი ესეთი განსხვავებებია ფონტების დეტალებშიც და ну, ესეც გვჭირდება. ფერი ну, რომელიც გარაშესაც ალბათ ფორმასაც ვერ აღიქვავთით, ხო? ფერზე საინტერესო ის არის, რომ რეალურად ედობი, ზოგადად ედობი ძალიან გვეხმარება დიზაინერებს, რომ ფერი სრულფასოვნად გამოვიყენოთ, იმიტომ რომ თუ ადრე ნიუტონი და გოეთე თეთავის თეორიებით ერთმანეთს ეწინააღმდეგებოდნენ, დღეს ედობმა აიღო და მათი თეორიები, ესე ვთქვათ, გააერთიანა და მიიღო ერთი სრულფასოვანი საჭეწრე, რომელიც რეალურად ჩვენ ძალიან მარტივ გვეხმარება და გვიმარტივებს ცხოვრებას ფერების შერჩევაში. თუნდაც ის, რომ მე ძალიან მარტივად შემიძლია ფერთა სქემები ავიღო და გავანაწილო, თუნდაც ავიღო ტრიადული ფერთა სქემა, კომპლიმენტარით ფერთა სქემა და ფერები ისე დავალაგო. ან შევხედო ვან გოგის ნამუშევრებს და ვნახო რა როგორ ფერთა სქემებში ხატავდა, დროებით მიუბაძო რომ რაღაცა მეც ვისწავლო. Და ფერსაც აქვს დიზაინში სამი, ესე ვთქვათ, მნიშვნელობა. Hue არის კონკრეტულად P, HSB მნიშვნელობა ქვია ამას. Hue არის კონკრეტული ფერი, saturation ინტენსივობა, ანუ მე ფერი რამდენად უფრო შხამიანი და მკვეთრი იყოს, ან უფრო არამკვეთრი და ესე ვთქვათ, თეთრისკენ წასული მკვდარი ფერი მარტივად მარტივანაზე რო აგიხსნათ რა. აი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას დიზაინში გამოყენების დროს, იმიტომ რომ ზოგადად ფერი ფსიქოლოგიურად, ფიზიოლოგიურად, სიმბოლურად ადამიანზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს. და აქედან გამომდინარე მე თუ ვიცი რომ წითელი, ისეთი წითელი გამოვიყენო, რომელიც ადამიანს არ გააღიზიანებს, ხო, ეს უკვე რაღაცას ნიშნავს. და ну ამას შემოში ვიყენებ ზუსტად ინტენსივობას, მაგრამ ინტენსივობა კიდევ შეიძლება გამოიყენო იმაში რომ მე თუ რაღაცას ხატავ და უკანა ფლანგზე, ანუ უკანა ფონზე ჭირდება რომ რაღაც უფრო შორტგარი ობიექტები გამოვხატო, შემიძლია სატურაციითაც დაგუწიო ფერს, ესე ვთქვათ, სიხასხასე და გადაინაცვლებს უკანა ფონზე თვალისთვის და ну ძალიან გამოსადეგია ამათი ცალკეული ესე ვთქვათ ხილვა. Და რა თქმა უნდა გვაქვს brightness-ი განათება, ну brightness-ით მე შემიძლია ვაკონტროლო პირობითად ლურჯი მზეში როგორ იქნება, ჩრდილში როგორი ლურჯი იქნება და ფერის კოდი შენარჩუნდება ერთი, მაგრამ განათება ფერს ექნება უფრო მუქი ან ღია ვარიანტი. Ну, ეს ყველაფერი მე ძალიან მიმარტივებს ცხოვრებას და მეხმარება გრაფიკულ რედაქტორებში და პროგრამებში შევქნა ისეთი ნამუშევრები, რომლებიც რეალურად ძალიან ბევრს დააინტერესებს. ტექსტურა. ტექსტურის გამოყენება შეიძლება თანამედროვე დიზაინში ნაკლებად ხდება, მაგრამ მაინც კარგი ხასიათის არის, იმიტომ რომ მე თუ მინდა რომ ადამიანს ვანახო რომ ეს არის ხე ნამუშევარში, ხომ ჭირდება რომ გამოვიყენო მისი ტექსტურა. ну, ბოლო პერიოდში ტექსტურული ნამუშევარი, ტექსტურული გამოყენება არის ხოლმე ნამუშევარში, როგორ იცი? ყველა ფერს ერთი და იგივე ტიპის ტექსტურა ედება. მაგალითად, შეიძლება დავადოთ რაღაცა, აი თუნდაც ჯინსის ტექსტურა შეიძლება დავადოთ, ფუსლის ტექსტურა შეიძლება დავადოთ კლიენტ ნამუშევარს და ну აღარ ექცევა ესეც ცალკეული დიდი ყურადღება, მაგრამ ესეც დიზაინის ელემენტია, რომელთაც მე ვხვდები, თუ რასთან მაქვს საქმე რა, ფორმასთან მაქვს საქმე. ეს ყველაფერი არ არის. კარგი, შევისწავლე ფერი
forma, textura, cifce. Elementele bise vizavle. Vizavle calkeulat mati mnishnolobebi. Kargi, vizavle ertat gamoqenebebi, magram ragats maklia kide. Da es ragats ari zustat ra. Dizaynis printsipebi. Romelic khelonebis printsipebidan chegvizlia tsam tsamosulob uchodot ra, imtro khelonebidan ari agebuli bevri ragats. Dizaynis printsipebshi igulisqoba ra, ertianoba, harmonia. Romelis namushevarshi unda igznobodes. An tu brand designeri shemtkhovashi svadasva tipis namushevrebs rodesats knit, me realurat postis design-i da konvertis design-i da tundats ragatsa savizito business card-is design-is, kho, unda miukhte ro ert da igve kompaniis ari, es ari ertianoba da harmonia realurat, ra amit feature me am qualapers. Tsalke un namushevashis unda igznobodes da me tu ragața abstracție s-ar putea da ragața gasul s-ar vigone, po, i ca să n-am ușe urepșim da cu tebodă sertiană, da, acele le bule arunda o suvă strotra. Ierarhia, romelic, Adamia se hmareba, cam ucos n-am ușe urepșim, ca azi mișnolovani, an pirikit. Ca azi aram mișnolovani, da, inac, sunt. Ierarhit, meșem izli, Adamia, cavag, itho, israț, minda pirul. Gare ჩაგივლიათ დახლთან და შეგიხედავთ გაზეთისთვის სადაც ზევით დიდად სათაური აწერია ხო ეგ არის თუნდაც ტექსტის იერარქია სადაც პირველი გაკითხებს სათაურს ინტრიგას გიგდებს მე კითხულო ქვე სათაურს და იქ უფრო მეტი ინტრიგაა იმიტომ რომ კონტექსტიდან ამოგლეჯილი ფრაზები წერია ხოლმე და მე იზრულებული ხარ რომ ტექსტი წაიკითხო რომ გაიგო რეალურად რა მოხდა ეს რომ ესე იერარქიულად არ იყოს დაყოფილი ვერ გაიყიდებოდა ჟურნალი იმიტომ რომ ინტრიგა მოკდებოდა ზომა პროპორცია ai zomasta proporția sa argem mișloba design și mitoro me șemizlia, nu zoga de descoperă pe riertmanic, ești meore sargamoris, ha, mitoro me zomita proporție, șemizlia accenti ga vageto. Logoricit ai tu mindarom, ragața concretului obiecti, camovho, șemizlia proporțiul atiseti uazrod didizoma da uhatorom, realul sa paroșie, e getragața ariar se vrea. Magram, amas mișloba condes. Ese ubrau dara, ragața mnișnolobi ce mizlie e scoperi davar huio. Torim, kargi iar odesat spanjara da care bim zomis ari su adamieni și eti. Osta proporțiul at gox namușe oare șeknili. Magram, proporții zdargova ce sa zgrebele. Zogat, kuera pli zdargova ce sa zgrebele, ogod, amus mizani unda ikos, ragața. Accenti. Nu, accenti cu ele poster și cu teba titlis. Ca să cutrebi graficul design is nașul meu și așa, accenti, da, sare clanul design, se social urmedis design, și accenti, nu știu, nu, nu, როდესაც მე რაღაცას ტელეფონს ავიღებდავ სკროლავ ხო ჩემი ყურადღება რაღაცამ თუ არ მიიპყრო არ მაინტერესებს შენი ნამუშევარი და აქედან გამომდინარე ხშირ შემთხვევაში აქცენტისთვის იყენებენ ხოლმე ძალიან ბევრ ხრიქს კონტრასტი და მსგავსება ასევე ეხა ამ ყველაფერს თითოეულ თემას რო ჩაუღრმავდეთ ძალიან ბევრ დროს წაიღებს ამიტომ მე შემიძლია ერთ-ერთი მარტივი მაგალითი განახოთ თუ რა შეუძლია კონტრასტს ზომას პროპორციას ai ყველაზე მინიმალისტური პოსტერია, მაგრამ ბევრ რაღაცას ამბობს. Ანუ ჯერ პირველ რიგში რომ იმ ფაქტური და ტექსტური თუ ხვდები რომ ეს არის გოლფის ბურთი. ადამიანის ჩრდილის ფორმით და მოქმედებით ხვდები რომ ბურთი ჩემსკენ მოფრინავს და არა ვარდება ქვევით. Ანუ რეალურად კონტრასტული ფერებით, ზომით, პროპორციით მაჩვენ ადამიანმა ყველაფერი ისე თქვა სჭირდებოდა. Ძალიან მარტივია. Კიდევ ეს კიდევ ყველაფერი არ არის. Კიდევ შეიძლება შევეხოთ რას, ვიზუალურ აღქმას. სადაც ადამიანები რეალურად აღქმის სტერეოტიპი არის ძალიან მაგარი რაღაც რა, იმიტომ რომ სამყაროში არსებობს ძალიან ბევრი ცუდი დიზაინერული ნამუშევარი. Რა თვალსაზრისით არსებობს. მე შეიძლება მეგონოს რომ კარგი რაღაცა შევქმენი, მაგრამ აი თქვენ დამსწრე საზოგადოებამ დაინახოს საერთოდ სხვა რაღაც. Მე ძალიან ბევრი ლოგოს მაგალითი მაქვს ნანახი, სადაც ადამიანმა ერთი შინაარსი ჩადო, მაგრამ ხალხმა დაინახა მეორე. Და ზოგჯერ ძალიან ფატალურია ხოლმე ეს შემთხვევები, იმიტომ რომ ზოგჯერ რაღაც არაესთეტიური ნამუშევარი შეიძლება შეიქმნას უცბად და დაიღუპოს ამ ჩენი კომპანია, ამიტომ დიზაინერისე ძალიან ბევრია დამოკიდებული რა და ზოგადად აღქმის საფუძვლებიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ საკითხში, რადგან ჩვენ შეიძლება მოგწონდეს, მაგრამ იქ კიდევ სხვა რაღაცები ჩანდეს ნამუშევარში და ეს არის თავიდან ბოლომდე ესე ვთქვათ დასაფიქრებელი და ისე გასაკეთებელი.
ფერთა აღქმა, რომელიც რაში გვეხმარება, ხო? ფორმის და ფერის აღქმა რაში გვეხმარება. თუნდაც იმაში, რომ მე აღვიქვა ეს ნამუშევარი, ამ ნამუშევარში ეს რაღაცა მოძრაობს, არ მოძრაობს, შორს არის, ახლოს არის, ადგილობრივი აღქმაც ამაში მეხმარება, მოძრაობის აღქმა კიდევ ცალკე გვაქვს. და გენშტატის ფსიქოლოგია, რომელიც რეალურად რას გულისხმობს, რომ აი ზუსტად ლოგოებში შეიძლება გამოგადგენ გენშტატის ფსიქოლოგია, გენშტატის აღქმა, სადაც კარგად გვიხსნის თუ რამდენი ტიპის აღქმა არსებობს რა, თუნდაც სიახლოვის პრინციპი, თუნდაც რაღაცა გამეორების პრინციპი, სადაც შეიძლება ერთნაირი ობიექტები ძალიან შორს იყვნენ ერთმანეთისგან, მაგრამ მაინც ერთად აღვიქვავდეთ, იმიტომ რომ გონება მათ ერთად აღიქვავს რა. და გონება როგორ აღიქვავს ზოგადად ვიზუალურ აღქმაში, ამაზეა საუბარი. ერთი საუკეთესო მაგალითი, რაც ვნახე და მოგიტანეთ, არის ილუზიური აღქმა, სადაც შეიძლება თქვენ ახლა არ დაიჯეროთ, მაგრამ მე გეტყვით, რომ AIDS და BIDS არის ზუსტად ერთი და იგივე ფერი. და რეალურად ეს ხდება იქიდან გამომდინარე, რომ აქ ბევრი გარემო ფაქტორი აქვს. აი მე შემიძლია, რომ თლიანი window გავაზიარო. სადაც შევიტან ამ ნამუშევარს და ზუსტად განახებთ, რაზე მაქვს საუბარი. ალბათ ჩანს ჩემი ილუსტრატორი. ეს ფერი, აქ რასაც ხედავთ, ეს ფერი არის ზუსტად ერთი და იგივე. აი ამ უჯრის ფერს. უფრო კარგად დასამტკიცებლად, მე შემიძლია ავიღო კუბიკი, ავიღო ფერის ამღები, დავაკლიკო კუბიკს და ხედავთ, რომ იგივე ფერია, ხო? არაფერი განსხვავებული. მაგრამ ხელს მოუკიდებ თუ არა და ქვევით ჩამოვიტან, იგივე ფერია. თუ კიდე გავწელო, იგივე ფერია, იგივე ფერია. თუ კიდე ამოვატრიალებ, ესე დავაყენებ, ერთი და იგივე შეიძლება. აქ მარცხენა მხარეს რომ მოყურებ, ერთი და იგივეა, მარჯვენა მხარეს ეს უფრო ღიაა და ეს უფრო მუქი. რატომ ხდება ეს ყველაფერი? გარემო მოქმედებს ძალიან მარტივად ამ ყველაფერს. ის გარშემო არის უფრო მეტი მუქი ობიექტი და თვალისთვის ეს ობიექტი ბევრად ღია. ეის გარშემო ბევრი ღია ობიექტია და განსაკუთრებით ზევით სუფთა თეთრი და თვალისთვის ეს ობიექტი ბევრად მუქია. ასევე ჩრდილის ილუზია. ამ ობიექტის ილუზია, რომ ეს ჩრდილშია. ეს არის მთელი ამბავი და ნუ ესეთი რაღაცები ძალიან ბევრია, რომ ზოგადად დიზაინში ძალიან მნიშვნელოვანია აღქმა კარგად გავითავისოთ რა. ბატონო. ამით, რა ვიცი, მე მგონი დავამთავრე. მე მგონი კი არა დავამთავრე. კომენტარები და კითხვები, როგორც გითხარით, Q&A-ში დაწერეთ, იმიტომ რომ არ გამოჩნდება, ანუ აქეთ რაც ჩატში რასაც წერთ, ეგ არ განიხილება. მაქსიმალურად შევესწრები, რომ გაქცეთ ყველაფერზე კონკრეტული პასუხები და ნუ არავინ არ დაგტოვა თუ პასუხოთ. კარგი, პირველი კითხვის ავტორი არის ხატია დიდებაშვილი. არ ვიცი რომ შეესწროს ეს მას. ხო, დაინტერესებული ესე იგი ხატია გრაფიკული დიზაინი, ბრენდ დიზაინი, UX დიზაინი, თუ ხო ფიქრობ, არ მაქვს ხატვის ნიჭი. არასდროს მისდია და არ ვიცი დაზუსტებით. ამიტომ რამდენად მნიშვნელოვანია აუცილებელი ანაშვილი უნარი, თუნდაც გრაფიკული დიზაინის შესწავლები. ან რომელი მართლობის მიჩნევთ ამ შემთხვევაში, ასევე არ ფიქრობ, რომ უზოთ. კარგი. ნუ გასაგებია, ხშირად არის ეს კითხვა, ნუ ხატვის ნიჭი არ არის აუცილებელი, იმიტომ რომ ხატო არის შესწავლადი ძალიან მარტივად. თუ არ შეისწავლი, ხატვის გარაშე შეიძლება იყოს დიზაინერი, იმიტომ რომ არ არის აუცილებელი, რომ დიზაინერი იყოს ხატვარი. არის დიზაინის ერთ-ერთი სამშვენიერი მიმართულება ილუსტრატორი, რომელიც მხოლოდ ილუსტრაციებს ქნის, წიგნის ყდის ილუსტრაციებს ქნის და ასე შემდეგ. შენ შეგიძლია იყოს ძალიან მარტივად უბრალოდ გრაფიკული დიზაინერი, რომელიც გრაფიკულად ქნის რაღაც ნამუშევრებს. ასევე არსებობს ძალიან ბევრი კარგი პლატფორმა, ილუსტრატორი, ფოტოშოპი, რომელიც გეხმარება თუნდაც ფოტოს დახმარებით ხატვაში და ძალიან ბევრი თანამედროვე მეთოდი, რითიც შეგიძლია ნებისმიერი სირთულის ნამუშევარი შექმნა. ამაზე არ ნერვიულობ, ეგ არ არის პრობლემა.
ეხლა რა შეეხება გრაფიკულ დიზაინი, ბრენდ დიზაინი, UX დიზაინი, აი როგორი აბსოლუტურად განსხვავებული სფეროებია, იცი? განსაკუთრებით UI და UX დიზაინი საერთოდ არ არის აუცილებელი UI და UX დიზაინის დროს, იცოდე Illustrator-ი და Photoshop-ი და მსგავსი რაღაცები. იმიტომ რომ UI არის user interface-ის დიზაინერი და UX-ი არის experience დიზაინერი, experience დიზაინერი არც ქვია, უბრალოდ დიზაინი აქვს მიწერილი და ბჭყალებში ხშირად აღიქმება ხოლმე როგორც დიზაინის საგანი. UX-ერები ზოგადად იმაზე არიან პასუხისგებლები, რომ თუნდაც ახლა ჩვენ Zoom-ში რო ვართ, პლატფორმა იყოს იდეალურად გამარტივებულად ამუშავებული და სტრუქტურა იყოს დახვეწილი და user interface-ის მქონე ადამიანები არიან იმაზე პასუხისგებლები, რომ აი ამათი ვიზუალი იმდენად ლამაზი იყოს და იმდენად გასაგები, რომ მე ძალიან მარტივად ხვდებოდე, რომ აი ხმის გამორთვა რომ მინდა მიკროფონის აიკონით მარტივად გიხდე, რომ ეს არის აქედან და გამორთო ხმა რა. Ну, აქედან გამომდინარე, საერთოდ არ არის აუცილებელი თუ UX საერთო, არც ხატვა და არც რომელიმე პროგრამა, თალკეც შეგვიძლია ისწავლო. მაგრამ თუ აირჩევ გრაფიკულ დიზაინს და ბრენდ დიზაინს, ეს პროგრამები აუცილებელია, ის თეორია, რომელიც ახლა მე ვისაუბრე, აუცილებელია და ну ხატვა მნიშვნელოვანი დიდად არ არის. და ასაკს რაც შეეხება, თუ გინდა ჩემი სტუდენტის ნამუშევარს განახებ, რომელიც 40 წელს ზევით არის და დღეს ვინც ყავს სტუდენტი, ყველა ჯობია ნებისმიერ ასაკის მქონე ადამიანს. ძალიან საინტერესო ნაყოფიერი ტრენინგია, დიდი მადლობა, მადლობა პირიქით. ვებინარისთვის ხო ვერ მირჩევდით? ხო, გიორგი ჭკადუას უპასუხებ. მადლობა საინტერესო ვებინარის. ხო, ვირჩევდით სახელმძღვანელო სამსხვასახის მასალას, დიზაინის სპეციალისტ, ისტორიის, კომპოზიციის სხვა. მოკლედ, საქართველოში ყველაზე დიდი ტრაგედია ის არის, რომ არსად არასდროს არის სწავლება დიზაინის ესე ცალკეულად გამოყოფით, ну, ხელოვნების ისტორიაში შეგვიძლია ისაუბრო, ისწავლო ეს ყველაფერი და აქედან გამომდინარე, უფრო იცი სადაც დაწყვილე, ხელოვნების ისტორიაში დაიწყე ნულიდან შესწავლა. ოღონდ ხელოვნება როგორ ვითარდებოდა, მაგის შეგვიძლია არ დაიწყო რა. უფრო კომპოზიციურად აითვისე და ფერით აითვისე რა და ну მე შემდეგ უკვე უნდა დასერჩო ინგლისური წყაროები ან რუსული წყაროები, სადაც იმ ნასწავლ მასალას ნენელა ადაპტირებას გაუკეთებ თანამედროვე დიზაინში, თორე ესე კონკრეტული წყაროები მასალა არის, მე თვითონაც ამ ლექციებს როდესაც ვამზადებ, მიწევს 3000 წყაროს გადაკეთება ინტერნეტში და აი შეგოწიწება ამ ყველაფრის და მე თარგმნა და ну გამზადება, იმიტომ რომ არ არსებობს საქართველოში ამის პროფესიონალური მასალა. И батон. User 1. Ра программис გამოყენებით შეიძლება графикул дизайнის მუშაობა. შეიძლება რომ იცოდე მხოლოდ Photoshop-ი, შეიძლება იცოდე მხოლოდ Illustrator-ი. Ну, სხვა მეტი არ გჭირდება, მაგრამ შეიძლება რომ აი როგორ გითხრა იცი, ანუ თუ ორივე იცი, ბევრად უკეთესია, რა და ზოგადად ისე არის, რომ დღეს თანამედროვე დიზაინში რაც უფრო მეტი შესაძლებლობა გაქვს, უფრო მაგარი ხარ და უფრო მეტ შოულობ რა თანხასაც. მაგრამ რეალურად არ არის რთული, იმიტომ რომ ერთ თუ ისწავლე Adobe-ის პლატფორმაა და მე მარტივად სწავლობ დანარჩენებსაც რა. ამიტომ თავარია რომელიმე ისწავლო, ეგ არის ყველაზე მარტივი პასუხი მაგას. მათემატიკოსი გენიოს გავცეთ პასუხი. კონკრეტულად ვებინართან არ არის კავშირში, მაგრამ აინტერესებს ღირს თუ არა ამ სფეროში წარმატებას მიღწევთ უნივერსიტეტს ამაზე ჩაბარებ. გეტყვი. სეუდან ყავს 4 სტუდენტი და ну ჩვენ ლექციებიდან აბარებენ იქაც გამოცდებს რა. უნივერსიტეტში საკმაოდ დაბალი დონეა, მაგრამ როგორც ყოველთვის თავარია მოინდომო. ყველგან ისწავლი, მაგრამ პირდაპირ გეტყვი, რომ უფრო თეორიულს ისწავლი მათემატიკოსო უნივერსიტეტში. პრაქტიკულად მე არ ვიცი უნივერსიტეტს, სადაც კომპიუტერი მაინც გაუკაჩავთ იმის შესასწავლად, რაც საჭირო. მე არ ვიცი და არც მისწავლია უნივერსიტეტში, ჩემიდან ვითარდი ძალიან დაბალი ასაკიდან და ну ამას გირჩევ მეც. გიორგი თავხელიძე. მაინტერესებს ვებ დიზაინის გაკეთებისთვის რომ კარგი, მოკლედ ადრე რამოდენიმე წლის წინ ესეთი მცნება არსებობდა ვებ დიზაინერი. დღეს ეს იცვლება და დღეს არის UI დიზაინერი ან UX დიზაინერი, იმიტომ რომ ვებიც რაღაც პლატფორმაა, რომელსაც ჭირდება ინტერფეისი, ხო? ზოგადად UI და UX დიზაინერები იყენებენ Adobe XD-ს, ერთი ესეთი მარტივი პროგრამა, რომელსაც ერთ კვირაში შეისწავლე, Figma-ს მეორე ვარიანტად. Ну, ეს ორი ვიცი საუკეთესო და კიდევ არის რამოდენიმე, მაგრამ ამ ორს ვანიჭებ მე პირადად უპირატესობას. Adobe-ს იმიტომ გირჩევ, რომ ძალიან
strafat vitardeba ერთი მეორე სხვა პროგრამებსაც მარტივად აუღება ალგოს და ეტობი ზოგადად კარგი ბრენდია ამ საკითხით რა და ფიგმა ბოლო პერიოდში ძალიან დაიხვეწა და ესეც მაგარია მაგრამ ორივე შეგვიძლია გამოიყენო ზოგადად ვებ დიზაინი ანუ UI UX დიზაინ დავარქოთ მოდი ტექნიკურად არის ყველაზე მარტივი შესასწავლი ერთ კვირაში ისწავლი ან ყველაზე მნიშვნელოვანი არის თეორიული ნაწილი კი ფიგმაც კარგია. Ну ფიგმა ბოლო პერიოდში ჯობია რა. თითქოს, მაგრამ მაინც. ლელა მოსეშვილი. კაი. რა საწესი განათლება სჭირდება გრაფიკულ დიზაინის შესწავლას. Разве მთელი ვებინარი ვსაუბრობდი რა. ხელოვნება პირველ რიგში, ფერი, კომპოზიცია. Ara imitro khato unda shegezlos. Ubralt adamians zan martivot unda shegezlos ragatsebis gonebashi tundas ganatsileba da ras tavaria chota kreativizes unda vimushaot gonebashi ra da zan bevri kargi magaliti arseobs kreativis gamosamushaveblat. Nu moklet dizaineris profesia aris ert-erti urtulesi. Sakartveloshi shesazloa da ara mart sakartveloshi ekh bolomde ru davakinebt am kveqanas. Shesazloa rogor aghikmeba itsi amas mets gavaketeba amas ra unda. Magram მასე არ არის. Თუ ხელოვანს აქვს სრული თავისუფლება, დიზაინერს ჭირდება მუდმივი ჩარჩოს შექმნა და მე იმ ჩარჩოში უნდა იპოვოს თან ისეთი გამოსავალი, რომელიც ყველაზე ყველაფერს მოეწონება და ანუ ძართულია ხშირად კარგი დიზაინის შექმნა რა. Თან ძალიან მომრავლდნენ დიზაინერები და კონკურენციაც ძალიან დიდია. ამიტომ თუ უბრალოდ გადაწყვეტთ, რომ ეს პროფესია ისწავლოთ პირველ რიგში, ტექნიკური ცოდნე უნდა გქონდეთ ძალიან მაღალი, ან თუ ვინმე გადაწყვეტ რომ ან კურსზე ჩაეწერო ან შეისწავლოთ, პირველ რიგში ტექნიკა მოიმარაგეთ, შემდეგ ტექნიკური ცოდნა. ანუ ლექციაზე ან ვინმეს ვინს გასწავლეთ ან დაგეხმარებთ, არ უნდა დაჭირდეს იმის თქმა, რომ კონტროლი სად არის კლავიატურას. ან მეილი როგორ მოიხმარო, ანუ მსგავსი დეტალები აფერხებს შესწავლას. ტექნიკურად უნდა იყოს ძლიერი და ცოტა ხელოვნებაში ერკვეული. დანარჩენი უკვე ძალიან მარტივად ადაპტირდება დიზაინზე რა. Madloba Nina Didi. Kideo Salome Shengelia. Ki Nina Nia, shemdeg UX-at sheisavli. Gamarjoba, me var momavali interiers dizayn, arkhitekturis sferoshi maqs karkoli gamosleba, tumsa graphical design-is zalyan maintereses da fikrob interiers dizayn-tan zalyan akhos aris es sfero. თქვენი აზრი მაინტერესებს ისეთი კურსი როგორც თუნდაც თქვენ გაქვთ რამდენად შევიცავ პროფესია. ეხლა როგორ არის იცით? ეს კითხვა დაიკარგა მე მგონი. სალომეს გავცემ პასუხ შენგელიას. შენგელია კი ბატონო. ინტერიერის დიზაინი და გრაფიკული დიზაინი ძალიან განსხვავდებიან ერთმანეთისგან, აი ძალიან შორს დგანან. მათ რაც არ განსხვავებთ არის ალბათ კომპოზიციური გალაგებები, ფერთა გამები, მაგრამ უფრო ხელოვნებასთან არის ეს ორივე თანაკვეთაში მაგკანხით რა, ანუ თუ რეალურად ძალიან განსხვავებული სფეროებია რა, ანუ გრაფიკული დიზაინი საერთოდ სხვა პლატფორმებზე უნდა ისწავლო ეს ყველაფერი და მე სხვანაირად განვითარდე და ინტერიერის დიზაინში საერთოდ სხვა პლატფორმები გჭირდება და სხვანაირი განვითარება გჭირდება, ამიტომ მე მაინც გირჩევ რომ კონკრეტული რომელიღაც აირჩიო და არა ერთი. შეგიძლია აირჩიო რომელიმე კონკრეტული და თეორიულად ხელოვნების თვალსაზრისით განვითარდე და ნუ რეალურად არც ის არის შეუძლებელი ორივეში კარგი იყო, მაგრამ გაგიჭირდება განსხვავებული სფეროებია. უბრალოდ კვეთებს ბევრს ვერ იპოვი რა. არა ვინ მოგეთყოს მაგას. მატილდა, პირველ რიგში მადლობა საინტერესო ხო, პირველ რიგში მადლობა საინტერესო ვებინარისთვის. ძალიან მინდა დიჯიტალ არტის შესწავლა მთლიან თვითმირჩიოთ როგორ დავიწყო. ხო, ციფრული ხელოვნება, დიჯიტალ არტი, ნუ რა პრინციპით კიდე შესწავლა გააჩნია რა. ეხლა თუ დიჯიტალში ხატვა გჭირდება, ანუ პირველ რიგში შეიძინებ ადი და ჩაუჯექი ტუტორიალებს, რომელიც დაგეხმარება, რომ ის ხატვის საწყისები და თუ საერთოდ ხატვა იცი, მერე გადააწყო და უბრალოდ იქ დაამუღამო როგორ უნდა შექმნა პირობითად ხის, რკინის და მსგავს ტიპის მატერიალები და ნუ ხატვის გამოცდილება გჭირდება მაგაში და პროფესიონალ დონეზე გჭირდება ხატვის შესწავლა დიჯიტალში გადაეწყო. თუ ციფრული ხელოვნება ზოგადად ეხლა რაზეც ვისაუბრე, ამის შესწავლა გინდა და ნუ ამ ხრიდ მინდა განვითარდე რომ თეორიულად ამ მაღალ დონეზე იყო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უნდა დაიწყო
ხელოვნების ისტორიის შესწავლით და მე კავშირები იყო იპოვო თანამედროვე დიზაინის ხელოვნებასთან. უყურო ძალიან ბევრ ვებინარს იქნება, ფილმიც არის ბევრი გადაღებული, ну მასალები ძალიან ცოტა, მაგრამ არის ძალიან ბევრი კარგი დიზაინერის მიერ ნასაუბრები ვიდეო ინტერნეტში და შეგიძლია იმათ უყურო TED-ს მიმართო და ათვალიერო ხშირად ძალიან ბევრი კარგი ადამიანის ნამუშევრები და გაარჩიო როგორც ხელოვნების ერთ-ერთი ნიმუში ან ნამუშევარი. აი არ ვიცი ხელოვნების გაკვეთილებზე თუ მასალობა შემოქონდა რაღაცა ძველი რაღაც სტილისტიკის ნამუშევრები და მე განვიხილავდით და ბაროკოს ტიპი და რა ვიცი ხა შეიძლება მარიამი მღვიმეში და ძალიან რაღაც ძველის ნამუშევარი რომელიც აუსრებად არის აღიარებული ხო მონალიზა და მისი გარჩევა მიდიოდა აი მასე გარჩია ყველა გრაფიკული ნამუშევარი და ძალიან ბევრს გავსებას დაინახავ ხელოვნებასთან და მასე აითვისებ თუ კიდევ ერთხელ ხატვა გინდა მან ხატვის გაკვეთილები გჭირდება რა ანუ უბრალოდ ტექნიკა იცვლება. იქ თუ ფუნჯი და ტილო გჭირდება, აქ გჭირდება პადის გამოყენება და პროგრამის შესწავლა, ფოტოშოპის თუნდაც, სადაც ხატვას დახატავ რაღაცას. UX დიზაინის დროს რისი ცოდნა საჭირო? UX დიზაინის დროს არის იმის ცოდნა საჭირო, რომ ტექნიკურად კომპიუტერი ცოტა კარგად უნდა იცოდე. თამთა სერცვაზე ვპასუხობ. კარგია თუ გადმოიწერ ან Figma-ს ან Adobe XD-ს და პროგრამას შეისწავლი, ძალიან მარტივი შესასწავლია და უნდა ჩაუშდე სხვის ნამუშევრებს და მანდაც სხვათა შორის ზოგადად არ სწავლობენ ხოლმე UX დიზაინერები, მაგრამ აი კომპოზიციის საკითხები მანდაც საინტერესოა, იმიტომ რომ მე მინახავს კომპოზიციურად სიმეტრიულად აგებული ნამუშევრები. მე მინახავს ასიმეტრიული ნამუშევრები, სადაც დიაგონალურად არის კომპოზიცია განაწილებული და ბალანსი ისეა დაცული, რომ მე როდესაც სკროლავ საიტს, ხაზები დახრილობით არის და მე მაიზულებენ, რომ ბოლომდე ჩავიდე. და არ გავჩერდე სადღაც ჩუაში, იმიტომ რომ სწორი ჰორიზონტალურმა ხაზებმა შეიძლება უცხოდ მომაგონოს თუ ახალი ვარ მსგავსაკითხში, რომ საიტზე ამ გვერდზე დავამთავრე მე საქმიანობა რა. Ну гаачния, ეხა ძალიან ბევრი მაგალითი შეიძლება მოვიყვანო, მაგრამ ну ყველაზე მთავარი გჭირდება, რომ ტექნიკურად პროგრამა შეისწავლო და დანარჩენი უკვე ეხა წინასწარ მოსამზადებლად მეტი არაფერი გჭირდება. ვახობ ან ხავასპირა. ვასუხობ ვებ დიზაინზე რა თქმა უნდა რა პაპები დაგჭირდება. Ну იგივეს ვახო რაც ხებს უთხარი მეტი სიახლე არაფერი. აი ინტერიერის დიზაინში Photoshop და Illustrator-ი პროგრამები გჭირდება ლელა ჯანაშვილი. ინტერიერის დიზაინში უფრო გჭირდება SketchUp-ი. უფრო გჭირდება Lumion-ი, 3D პროგრამები თუნდაც, რომელიმე სადაც შეძლებ ვიზუალის შექმნას და მე რენდერინგს. გჭირდება Photoshop-ი და Photoshop-ი უფრო Illustrator-ი არა. უფრო Photoshop-ი გჭირდება ოღონდ როგორ პერიოდში, იცი აი როდესაც რენდერს გააკეთებ, მოდი აი თქვენ ენაზე ფოტოს გადავუღებ, ვინც არ იცის. აქ შექმენი იმ პროგრამაში ფოტო გადავუღე და მე იმის დამუშავება შესაძლებელია ფოტოშოპში, მაგრამ აუცილებელი არ არის, მაგრამ კარგია რომ იცო. პლუსია. გიორგი, მადლობა ამ წრო გასახსნისთვის, მადლობა გიორგი მოსმენისთვის. კი ბატონო, კიდე მათემატიკოს უპასუხოთ. აინტერესებს მარკეტინგზე და პიარზე ჩაბარები დაახმართვარ ეს უკეთეს გრაფიკულ. ზოგადად გრაფიკულ დიზაინერს მარკეტინგთან რაღაც დოზით შეხება უნდა კონდეს, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში განსაკუთრებით ქართულ კომპანიებში მარკეტინგი გააცემს ბრძანებას, მარკეტინგი წერს გეგმას და მარკეტინგი ათანხმებს დიზაინერთან ყველაფერს თითქმის რა და კომუნიკაციის თვალსაზრისით, მაგრამ თუ მაინცდამაინც ჩაბარებაზეა საქმე, ჩააბარე მარკეტინგზე. Ну, გამოგადგება, მაგრამ თუ მაინცდამაინც ესეთი კონკრეტული სფეროგინა შეიძლება სამხატვრო აკადემიაში ჩააბარო რა. შეიძლება ტექნიკურად იქ ვერ განვითარდე, მაგრამ თეორიულად ბევრ რაღაცას ისწავლი, ცუდი არ არის. გიორგი ჭკადუა, გრაფიკული დიზაინის მიმართულებით დასაქმების რა არის ყველაზე სავარი საკითხი, რა უნდა გავითვალისწინო? გიორგი, აი როგორი რაღაცა იცი? თავარი გრაფიკულ დიზაინში რო დასაქმდე, არის შენი გაკეთებული ნამუშევრები, სხვა არა. და უნდა იყო კომუნიკაბელური ადამიანი, რომელსაც ლაპარაკი უყვარს და ცოდნის გაზიარება უყვარს რა. და არ წმუნებს ადამიანს, რომ ეს ყველაფერი იცის და ანუ აქტიური ტიპია რა, ანუ პასიური ადამიანი, რომელიც არ ლაპარაკობს, ვერ იქნება ამ სფეროში წარმატებული, გჭირდება აქ მუდმივი კომუნიკაცია. კომუნიკაბელური უნდა იყო პიროვნულად,
ცოტა კრეატივიც უნდა გქონდეს, მაგრამ ეგ სწავლებადია, არ არის ბუნებრივი ნიჭი, სწავლებადია. Da, ყველაზე მთავარი არის ის, რომ უნდა გქონდეს კარგი ნამუშევრები, რომელსაც ჭირდება აი ეს ცოდნა, რაზეც ახლა საუბრობდი მე ამ დღეს. Თათულის გავცეთ, იცი რა მინტერესებს? რატომ უნდა ჩააბარო გრაფიკულ დიზაინზე, როცა კურსების გავლა შესაძლებელი ბევრად ნაკლებ დროში? კარგი, თათული, ახლა ნახე რა ხდება. Ძალიან კარგი კითხვაა. Მე მყოლია სტუდენტი, რომელიც 2 წელი სწავლობდა ჩემთან. Da, bolos roveri stavla gabrazebulze tkva ro me vitsi khalkhis amtveshi igive istavles. Ai rogor fikrob? Ai rogor fikrob? Programa. Ai modi. Illustratori tsega rats gavxse. Ai amdeni ghivakit. Teli interfaceit. Da, amdeni ragatsa ak shigin shesazlebloba, kho? Ai samtviani kursebi avigot, kho? Martsebobs samtviani kurse. Da marto ilustratoris magaliti ganvikhlot, ai rogor unda sheistavlos samtveshi programa. Isero gamoqeneba shezlo. Kai, sasstauli khar da ushvat da ortveshi sheistavle, ai zalyan magari khar, molena khar am tsongaroshi da ortveshi sheistavle. Ai kho me 1 saatis manzilze visaubre teoriuli masalis 5%. Danarcheni 85%, romelis amdeni khani unda isaubro da minimum 2 tve mains unda ისაუბრო მარტო და მე დანარჩენი თვეები უნდა ამუშავო. რომ გაგიჟდეს, ხო? მარტო ის ხო არ არის რომ მე გითხრა რომ აი ეს სტილი არსებობდა. როგორ უნდა დაამუშავო ის სტილი, როგორ უნდა შექმნა და მე გუნდური მუშაობებია და იქ რეალურ პროექტზე მუშაობებია, კონკურსებია და პლუს ედობის ოფიციალური სერტიფიკატებზეა საუბარი ფოტოშოპში, ილუსტრატორში და მე ამ ორს თუ აიღებ, ედობი გაძლევს უკვე პროფესიონალის სერტიფიკატს და მსოფლიო ჩემპიონატებია და ანუ გჭირდება ეს ყველაფერი. როგორ უნდა გახდეს ხანაირად გრაფიკული დიზაინერი, მე არ მესმის. ანუ მითხარ, რანაირად უნდა გახდე, ვერ გახდები. სამ თვეში დიზაინერი კი არა, ვერაფერს ვერ ისწავლე. მე არ მესმის იმ ადამიანების, რატომ აი როგორ, აი ერთვიანი კურსებიც არის, ხო? ერთ თვეში მე უბრალოდ ვერს გაგეცნობი. ჯერ მე ჩემ სტუდენტებთან, ახლა აქ ბევრი ჩემი სტუდენტი მესწრება. არ ვიცი რა უნდათ ლექციაზე მაინც ვსაუბრები ამ ყველაფერს, მაგრამ მაინც აქ არიან. და კითხვებს ვერსაც ვწავენ. მაგრამ აი მათ უფრო ეცოდინებათ რა. აი უბრალოდ მე თუ ადამიანის სტუდენტი ვერ გავიცანი ინდონეზე რომ მე არ ვიცი მას мотиваციას რა უმაღლებს, მე არ ვიცი როგორ მივუდგე, არ ვიცი სად არის კარგი, რომელში შეუძლია განვითარდეს, რომელ პროფესიაში დიზაინი ეს, გრაფიკული დიზაინია, ბრენდ დიზაინია, ლოგოების ხატვა გამოსდის თუ ილუსტრაციები გამოსდის და როგორ მივცემ მე მიმართულება, ანუ როგორ უნდა ვიყო ლექტორი მაშინ, როდესაც მე არ ვიცი ადამიანი როგორ ავიყვანო мотиваციამდე და მე როგორ მივცე მიმართულება, რომ სადმე კარგი სამსახური იშოვოს, ხო? სამ თვეში ადამიანსაც ვერ გაიცნობდა, ნუ არ ვიცი. ბრავო იმას რა ქვია, სასწავლებლებს, რომლებიც სამ თვეში ხალხს სამსახურს აწყებინებენ, არ ვიცი. აი, რანაირად ახერხებენ, მე ვერ ხვდები რა. ალბათ საფუძვლიანი იქ არაფერი არ არის. ეგ არის და ეგ მე სხვას ვერაფერს გეტყვი ამ კონკრეტულ საკითხზე. კი, კარგი პორტფოლიო საკმარისია, საკმარისია და პირდაპირ გეტყვი, რომ სკოლის ატესტატი მაქვს ერთადერთი ამ ცხოვრებაში მე და ისიც დევს იუსტიციაში არ გამომიტანია. დიპლომი არ ვიცი, თვალით როგორ ვიზუალურად როგორი არ ვიცი, მარტო ინტერნეტში მაქვს დასერჩი. არ გჭირდება დიპლომი. იმიტომ რომ ამ პროფესიაში არ არსებობს სასწავლებელი, რომელიც დიპლომს მოხსნებს. დასაქმების პერსპექტივა არ არის. ვერ დასაქმდები. სტაჟირებას თუ გაივლი და ნუ მე გიწევს რომ ერთი წელი მაინც თვით გასწავლა შეძლო რა, ანუ შანსი არ არის. არ ვიცი, მე ვერ და მე პირადად ვერ შეგვირდები რომ სამი თვე მე რამის რო გასწავლი, მე და გასაქმდები რა. აი ხლა ჩვენ ყველაზე მოკლე ვადიანი კურსი ჩემი გაკეთებული არის 8 თვიანი. და ერთ თვეში ურჩები მაგ 8 თვიან კურს და შეგრძნებები მაქვს ისეთი რომ ვერაფერი ვერ ვასწავლე ამათ რა. და შაბათობით ჩემი ინიციატივით დამატებით ყველანაირი სახსრების გარეშე ლექციებს ვუნიშნავ, რომ აი იქნებ უფრო მეტი ცოდნის გაცემა მოვასწრო, იმიტომ რომ 8 თვე ძალიან ცოტა, ძალიან ცოტა. ანუ ძალიან მარტივად უყურებენ ამ პროფესიას. როგორ უყურებენ, იცი აი, აუ ამას რა უნდა? ანუ ამას რა უნდა კი არა, ამას ჭირდება წლებით შრომა, ცოდნა და რა ვიცი, ძალიან ბევრი რაღაც ჭირდება. ინტერიერის დიზაინს მით უმეტეს ვერ ისწავლის სამთვეში.
გამარჯობა. კარგი ჩართვა, მადლობა. ესე იგი, მაინტერესებს ჩაკოს პასუხობ, motion design ავთარი და მინდა სამსფეროში განვითარდე და მიმუშაოყო და მანამდე გადავიწყე და გრაფიკული დიზაინი მესწავლა. სამი კურსი ავი შეგრაფი ავთარი და კაი განსხვავება, ხო? თან ავთარი უკეთესად ვიცი. კარგი, ჩაკო, კარგი გადაწყვეტილება. ზოგადად გრაფიკული დიზაინი თუნდა დაიწყო და მერე გახდე motion designer, იმიტომ რომ აქაც აი სულ საქართველოს რატომ მეორემ ნახე? ისევ საქართველოში ხალხს გონია რომ motion designer-ი არის after-ში კი რომელმაც ესე უნდა დაუჯდე და უთხრა რომ ეს ტექსტი აქ გასრიალდეს და ის ლოგო აქეთ შემოსრიალდეს რა. ეგ არ არის motion design. Motion design-ი არის შენ თვითონ რო ხატავ, შენ თვითონ რო აკეთებ და შენ თვითონ ანიმირებ. კი ბატონო, შეგიძლია მარტო ანიმატორი იყო მაშინ რა. ჩემთვის ეგ არ არის საინტერესო პროფესია, ვიღაცის ნაკარნახების ამოძრავება რო გიწევს რა. ამიტომ ძალიან კარგი გადაწყვეტილება მიიღე. Graphical design-თან ყველაზე მეტად კავშირში არის ხატვა, ხელოვნების ისტორია, 3D design და graphical design ზოგადად ძალიან ახლოს არიან ერთმანეთთან, brand design-ია graphical design-თან ძალიან ახლოს, font design-ია ახლოს და ასე შემდეგ. თქვენთან რამდენიანი კურსია UX design-ის? UX design-ის ცალკე კურსი. ეხლა ჯერ გაშვებული არ გვაქვს, მაგრამ როგორც მახსოვს, მინიმუმ 6 თვე იქნება. მაგრამ არის მრავალ, ანუ 2 წელნახევრიანი კურსი, 1 წელიწად პლუს 1 წელი რაც არის სრული კურსი. იქ ზის 3 თვით. UX design, იმიტომ რომ ის ადამიანები, რომელიც მაგას გადიან, უკვე 1 წელია და წელიწად ნახევარია პროფესიებს graphical design-ის და brand design-ის სწავლობენ და ბევრ რაღაცაში გაცნობიერებულები არიან და მარტივად იწვისებენ უკვე და ამიტომ არის 3 თვე. ოღონდ მარტო UX design-ი სხვა არაფერი. გიორგი თავხელი, აუსრულებელი დიზაინერმა კოდის წერა იცოდეს? ანუ რავი, ხა მე დიზაინერი ვარ და ვინმე დაუკეთვა რომ მითხრას რომ კოდი გაქვს დასაწერიო, კლავიატურას დავათლევინებ. ძალიან მარტივად რა, ან რა კოდი, ან რა შუაშია. კოდის წერა არ უნდა ის, შეიძლება რაღაც ფაზისები შენთვის იცოდე რომ გაცნობირებული ადამიანი იყო რა, თორე ხან არ არის უცლება. შემდეგი. მგონი კიდევ ის აქვს კითხვა. SketchUp-ი და 3D Max-ი ერთმანეთისგან ისე განსხვავდებიან, როგორც რა შევადაროა? ძალიან ასტრო, აი მექანიზმი დარება რო ისე და თვითონავის ვატარებ თუ არა, ეგეთი კითხვაა რა, ანუ ვერ ისწავლე ეგრე მარტივად, მაგრამ რაღაც დუზით გაგიმარტივდება. ძართულია შედარებით. Behance-თანს გავს პლატფორმებზე რამდენი აქვს შანსი დაწყე დიზაინის იპოს სამსახური? აქვს შანსი, იმიტომ რომ მე როდესაც დამწყები ვიყავი და ჩემი Behance-ი დღესდღეობით მკვდარია, იმდენად ცოტა დრო მაქვს და არაფერი არ დამედია წლებია. რა, როდესაც დამწყები ვიყავი, Behance აქტიურად ვიყენებდი და მინიმუმ 3 ადამიანი დამიკავშირდა სხვადასხვა ქვეყნიდან და დამიკვეთა ძალიან ბევრი კარგი რაღაც ნამუშევრებიდან გამომდინარე. Ну, ძალიან გამიხარდა იმ დროს და ძალიან ხშირია. არის არამ Behance-ზე არ უნდა იყოს ბოლომდე უფრო dribbly ცალკეული ნამუშევრების ესე ვთქვათ გასროლის უფლებას გაძლევს და იქ უფრო მეტია დამკვეთი, მაგრამ freelance site-ებს მიმართე რა, ანუ არ არის საჭირო მანდედან იპოვო სამსახური. კი ბატონო, ლელა Photoshop-ს და Illustrator-ს 3-4 თვეში ვერ ისწავლე. ორი თვე ვიარე და ვერაფერს ვერ ვისწავლე. კი ბატონო, გეთანხმები. საქართველოში საშუალოდ რამდენი გრაფიკული დიზაინერის ხელფასი? აი გააჩნია. მანდაც როგორ არის, იცი? საზღვარგარეთ, ეხა მე რო სხვაგან ცხოვრობდე, მაგალითად ამერიკაში რო მინდოდეს წასვლა, და რა თქმა უნდა შემიძლია კიდევაც მანდაც და ზამბურ ქვეყანაში. ჩემი მშობლების და ახლობლების სხვაგან არიან. მაგრამ არ მივდივარ, იმიტომ რომ აქ მინდა ეს ფერო განვითარდეს. პირდაპირ გეტყვით, რომ უბრალოდ რო გავიღვიძო და წავიდე, მექნება დაახლოებით თვეში მინიმუმ $10,000 ხელფასი.
იმიტომ რომ ძალიან დიდი ხელფასებია, ოღონდ უნდა იყოს senior designer-ი მინიმუმ 4-5 წლიანი გამოცდილებით და სტანდარტულ დიზაინერებს $2000 რო ვერიშოვოს, აი ყველაზე ზარმაცი ადამიანი უნდა იყოს და საქართველოში იგივე ხელფასებია ოღონდ ლარებში რა, აი ძალიან მაღალი დიზაინერებს თვეში 10000 ლარამდე წავთ. ნორმალურ დიზაინერებს, რომელსაც უბრალოდ იმ მომენტში არ გაუმართლა ესე 3000-დან 7000 ლარამდე მერყეობს, მაგრამ დამწყებ დიზაინერებს და ნუ 2-3 წლიანი გამოცდილების მქონე დიზაინერებს ან ფიზიკურად არ არსებობს სამსახურები, რომ 1000-1500 ლარზე მეტიანი იშოვო რა. ანუ აფორკი და ისე უცხოური დამკვეთებით თუ შეძლებ, რომ ახვიდე 4-ზე, 5-ზე, 6-ზე და ზევით უფრო რა. თორემ სტანდარტული ერთი სამსახურით 1000-დან 1500 ლარამდე შესაძლოა იშოვო მეტი ვერ. კი ბატონო, ვახო, მართალი არ ეხება თემას, მაგრამ შემოგვიდა თქვი, რომ შენ ხარ ფრილანსერი და აი არასრულწლოვნებმა შეგვიძლია, აი მოკლედ ჩემი მეგობარია, რომელიც სტეპში ასევე ასწავლის და 14 წლიდან შოულობს მანდფულს და სტეპში ასწავლის და 17 წლის ასაკიდან. ასაკი არ იცის დიზაინი. თავარია იყო კარგი. თამარი ბოდოკია, გამარჯობა, გავიარე ბრენდ დიზაინის Digital Academy-ში ძალიან საინტერესო ლექტორთან, თუმცა ერთთვიანი იყო და მინდა უფრო გავაღრმავო ეს თემა, რომელ კურსს მირჩევთ. აი როგორი რაღაცა, მე არ მიყვარს ხოლმე ჩემი კურსების რჩევა რა, ანუ მაგრამ brand design-ის კურსი აქვს steps ცალკე და 8 თვიანია. ერთთვიანი არ არის, 8 თვიანია, სადაც გრაფიკული დიზაინის საწყისებსაც ისწავლი და პლუს brand designer-საც სხვათა შორის მე მგონი ზეგ მაგ პირველი ლექცია მაგა ხალხთან ეხლა გაეშვა და კიდე გაეშვება, სულ მიდის მიმდინარეა. 8 თვიანი კურსია, სადაც ბევრ რაღაცას ისწავლი რა. კი, შესაძლოა კარგ ლექტორებთან გაიარე, მაგრამ იცი რა, ძალიან ბევრი კარგი ლექტორია მანდას დასაქმებული და ზოგადად ყველა ესეთ მოკლევადიან კურსებში. უბრალოდ აკადემიის სტრუქტურა არ აძლევს საშუალებას, რომ უფრო განვითარებული და დიდი კურსები შეთავაზონ ხალხს რა. ფრილანსერად მარტივი მუშაობის დაწყება არ არის თათული, გიჭირდება რომ თავიდან გაგიმართლოს, მაგრამ მე შემიძლია ხრიკი გასწავლო, რომ აიღო $500, შენი მეგობრები დაარეგისტრირო, შეკვეთები მოაცემინო, ის შეკვეთები გააკეთო, ის ფულით შენ დაგრჩება, პროცენტი დაგიხარჯება, დაგიგროვდება ფრილანსის რომელიმე საიტზე პორტფოლიო და მე მარტივია. ყოველთვის შეიძლება გამოსავლის ფონდი. ინგა კალბატონ, ინგას ვეთყვი, ორწლიანი კურსი ვახსენე, 2.5-იანია ეს კურსი, მაგრამ ეს კურსი არ არის ერთი კონკრეტული კურსი, ეს არის ზოგადი განათლება დიზაინში. აი როგორც უნივერსიტეტშია შეიძლება 4 წელი სწავლო და მე კონკრეტულ რაღაცას ირჩევი, ხო ბევრ რაღაცას სწავლო, ახაც ეგრეა, ბევრ რაღაცას სწავლო და კონკრეტულს ირჩევ. აქ როგორ არის იცი, იწება ფოტოშოპით, ციფრული ციგნიერებით, კომპიუტერის კარგად თავისება იწება ილუსტრატორით. ასევე სტეპი ამ დროს გჩუქნით Adobe-ის ილუსტრატორის და Photoshop-ის ოფიციალური ინგლისურენოვანი გამოცდის ვაუჩერებს, სადაც ჩემი დახმარებით მე აბარებთ ამ გამოცდებს და ხართ უკვე აკრედიტირებული Adobe-ის პირ დიზაინერები ოღონ ტექნიკურ მხარეში. ამის შემდეგ სწავლობთ აი ამ ყველაფერს, რაზეც მე ვისაუბრე, ტექნიკური მხარე, როდესაც ათვისებული გაქვთ, მე უკვე თეორიული მხარეა და თეორიულ მხარეს მიმოვიხილავთ. და იმ ტექნიკურს უკვე ვიყენებთ აქ თეორიაში რა. ამის შემდეგ უკვე მოდის რა, ბრენდ დიზაინი ჩასმულია. იმიტომ რომ თუ გრაფიკული დიზაინერი ანახე, ისწავლე ფოტოშოპი, ილუსტრატორი, ხარ სერტიფიცირებული, ისწავლე გრაფიკული დიზაინი და უკვე მსათხარო ბრენდ დიზაინი კარგად აითვისო. იმიტომ რომ ამ ბევრი რაღაცა იცი, გამოსილება დაგიგროვოთ. შეისწავლე ბრენდ დიზაინი. აი მანდ უკვე ერთი წელია გასული და შენინება გააგრძელებ თუ არა სწავლას. თუ შენ დაკმაყოფილდი ამ ცოდნით და შეგიძლია იმუშაოან დიზაინერად ან ბრენდ დიზაინერად. კი ბატონო. სტაჟირებებს მე გთავაზობ წამყვან დიდ კომპანიებში, Redberry-ში და მსგავს კომპანიებში. მე გთავაზობ სტაჟირებას, შეგიძლია მიხვიდე თუ რა თქმა უნდა დააკმაყოფილე ის მოთხოვნები, რომელიც მე მაქვს. და ძალიან მაღალი დონის მოთხოვნები მაქვს. პირდაპირ გეტყვით, რომ ჯგუფში თუ უბრალოდ არ სწავლობ, მე ძალიან მარტივად ვითხოვ ხოლმე, რომ ეს ადამიანი გადასულს მაგან, იმიტომ რომ მე ჯგუფს მიგუჭებს. ანუ ძალიან მაღალ დონეზე უნდა ისწავლო, რომ სტაჟირებასაც მიაღწიო რა. არ არის მარტივი სწავლა.
ამის შემდეგ უკვე მოდის რა motion design-ის შესწავლა After-ის და ახალდამატებული აქვს steps ხმის დიზაინის შესწავლა, იმიტომ რომ motion-მა ხმითაც უნდა ითამაშოს ადამიანის გზნობებს. Plus ამის გარდა სწავლობთ UI და UX designs. ეს უკვე როგორი პროფესია იცი? დამატებით პროფესიები, იმიტომ რომ არიან ადამიანები, ვინც ესე საინტერესებს, აქ თავი ვერ იპოვეს და მე აგრძელებ, რომ იქნება იქ იპოვონ თავისთავად. Ну, ам ყველაფერში წელიწადნახევარი იწურება და 2D დიზაინი რჩება. Და მე რეიწება უკვე 3D დიზაინი. სადაც უკვე 3D პროგრამებს სწავლობთ რა. ეს იქნება 3D Max-ი, Maya, ანიმაცია, მოდელირება და ასე შემდეგ. Ну, საკმაოდ სრულფასოვანი კურსია, უბრალოდ ყველაფერში პროფესიონალი ვერ გახდები, მაინც უნდა აირჩიო რომელიღაცა რა. Холод Photoshop-ი სრული ცოდნა ჯერ ძალიან რთულია, მე თვითონაც არ ვიცი სრულად Photoshop-ი, იმიტომ რომ Photoshop-ის ტექნიკური მახასიათებლები შეიძლება სრულად იცოდე, მაგრამ მისი გამოყენება იმდენად დიდია, რომ სრულად ვერ გეცოდინება, ამიტომ არ სადავქო რომ სრულად იცი, ტყუილი თავის მოტყობა იქნება. მუშაობა როგორ არის? აი ფრილანსე თუ იპოვე ვინმე ადამიანს, რომ ჭირდებოდეს ფოტო და რაღაც სამოჭრა, თორე ისე ხოლ ფოტოშოპი დიზაინი არ არის. უბრალოდ ტექნიკური რაღაცა საგანი იცი რა. ჩათვალე რომ აი მაუსის ხმარება იცი. და მაუსის ხმარებით შეიძლება რომ ინტერნეტში შეხვიდე, ხო? ფოტოშოპით შეიძლება რაღაც დაამუშავო, თორე ესე პროფესია არ არის. Нино, გამარჯობა, რომელ კომპიუტერს ლეპტოპს მირჩევთ გრაფიკულ დიზაინისთვის? მე პირადად Dell-ის, ანუ არ ვიცი, ძამ ხშირია MacBook-ების გამოყენება დიზაინში, მაგრამ მე მაინც Windows სისტემას ვანჭებ უპირატესობას, გემონების ამბავია, მაგრამ მე უფრო Windows ვანჭებ, იმიტომ რომ ბევრ პლატფორმაზე აქვს უფრო მხარდაჭერა, თუნდაც 3D Max-ზე, Max-ს არ აქვს მხარდაჭერა და გააგრილების სისტემას უფრო უკეთად შეგვიძლია დაალაგო მსგავს ტიპის კომპიუტერებში. ხა ესე დეტალურად ვერ გეტყვი რომელი კომპიუტერი, მაგრამ შეგვიძლია მიმართო რომელიმე მაღაზიას და უთხრა რისთვის გინდა და დაგეხმარებიან ნაწყობაში. ან გრაფიკულ დიზაინთან რეალურად კავშირში თუ ეს ძველი კითხვა. ხო, გრაფიკულ დიზაინთან კავშირში არის ბრენდ დიზაინი და რას ჩამოთვალე ზეგან ეგენი მეტი ესეთი არაფერი. Dell-ი გაქვს, მაგრამ Dell-ს აქვს 1000 და 10000-ობით ვარიაცია, ანუ ზუსტი Dell-ი რომელია? კი ბატონო, იმ ადამიანს რომელი აქვს, არ ვიცი, ხა და აქედან გამდინარე ევროპას ხებ. კარგით, მეგონი ამით ამოვწურეთ. კარგია რომ ესეთი აქტივობა იყო და ნენელა გავიდა ხალხი, მაგრამ მაინც უფრო სასურველია ხოლმე რომ მეტი ადამიანი დაესწროს. ნუ ეს ვებინარები იქნება ხშირად, მაგრამ თუ უფრო დეტალური ინფორმაცია გაინტერესებს სწავლების თვალსაზრისით და რას ისწავლით, ხო? შეგვიძლია დაუკავშირდეთ IT აკადემიას და გამოართოთ სილაბუსები. დაგემშვიდობები, ჩვიდობიან ამას გისურვებთ, მადლობა მოსმენისთვის და მადლობა კარგი შეფასებისთვის დროებით.